მოგესალმებით საქართველოს უძველესი ქალაქიდან. დღეს 29 სექტემბერია და პირველი არხი, როგორც დაგკვირდით, უკვე ქუთაისშია. 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე დარჩენილია 22 დღე და პირველი არხი განაგრძობს წინასაარჩევნო დებატების ციკლს საქართველოს თვითმმართველი ქალაქებიდან და სამხარეო ცენტრებიდან. დღეს ქუთაისში ვარ და ჩვენი სტუმრები ქუთაისის მერობის კანდიდატები არიან. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენს დებატებში მონაწილეობენ კვალიფიციური პოლიტიკური სუბიექტების მიერ დასახელებული კანდიდატები. შეგახსენებთ იმასაც, რომ თქვენ შეგიძლიათ არა მხოლოდ უყუროთ, არამედ ასევე უსმენოთ ჩვენს დებატებს პირველი არხის რადიოს ეთერით. მე კი ახლა შეუერთდები ჩვენს სტუმრებს და წარგიდგენთ მათ. მოგესალმებით. წარგიდგენთ ჩვენი დებატების დღევანდელ სტუმრებს, ქუთაისის მერობის კანდიდატებს, ბატონი დავით გოგისვანიძე. გამარჯობათ, მოგესალმებით. დავით გოგისვანიძე, ქუთაისის მერობის კანდიდატის საარჩევნო ბლოკიდან ბაქრაძე უგულავა ევროპული საქართველო. 53 წლის განათლებით ქირურგი. იყო ქალაქ ქუთაისში ერთ-ერთი სამკურნალო სარეაბილიტაციო კლინიკური ცენტრის ქირურგი და სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე. საქართველოს ექიმთა ასოციაციის ქუთაისის და იმერეთის რეგიონული ორგანიზაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი. ქუთაისის საკრებულოს წევრი. საარჩევნო დევიზი: ნაბიჯი ევროპისკენ. საარჩევნო ნომერი 2. წარმატებულ დებატებს გისურვებთ, ბატონო დავით. ჩვენი დებატების შემდეგი მონაწილე ბატონი გოგი წულაია. მოგესალმებით. გოგი წულაია, ქუთაისის მერობის კანდიდატის საარჩევნო ბლოკიდან დიმიტრი ლორთქიფანიძე, კახა კუკავა, დემოკრატიული მოძრაობა თავისუფალი საქართველო. 54 წლის, განათლებით ინჟინერი, პოლიტოლოგი. იყო ქუთაისის საავტომობილო ქარხნის ტექნიკოს-კონსტრუქტორი, ქუთაისის ძელქვიანის მუნიციპალიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, ამავე მუნიციპალიტეტის თავმჯდომარე, საქართველოს მესამე და მეექვსე მოწვევის პარლამენტის წევრი. საარჩევნო დევიზი: დავიბრუნოთ ქუთაისი, დავიბრუნოთ საქართველო. საარჩევნო ნომერი 3. წარმატებულ დებატებს გისურვებთ. მადლობა, მაგრამ ბოდიში შეიძლება, ხო? ჩემი დევიზი ის არა, გულწრფელი ბრძოლა საქართველოსათვის, ქუთაისისათვის. გასაგებია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენ დებატების ყველას ვისაც რა აქვს თბილისში, იმას არ ვაკეთებ. თბილისიდან კალკირება არ გამიკეთებია თბილისიდან. ძალიან კარგია. ჩვენი დებატების შემდეგი მონაწილე ბატონი გრიგოლ ვაშაძე. საღამოშვიდობის. გრიგოლ ვაშაძე, ქუთაისის მერობის კანდიდატის საარჩევნო ბლოკიდან ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. 59 წლის, განათლებით საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი. იყო საქართველოს კულტურის, ძეგლთა დაცვისა და სპორტის მინისტრი, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი. 2017 წლიდან პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური საბჭოს წევრი. საარჩევნო დევიზი: გავერთიანდეთ ქუთაისის გადასარჩენად. საარჩევნო ნომერი 5. წარმატებულ დებატებს გისურვებთ, ბატონო გრიგოლ. ჩვენი დებატების შემდეგი მონაწილე ბატონი გია ბახტაძე. გია ბახტაძე, ქუთაისის მერობის კანდიდატი პარტიიდან დავით თარხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. 51 წლის, განათლებით ისტორიკოსი. იყო ეროვნული მოძრაობის წევრი. მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველოს ბლოკიდან ქუთაისის საკრებულოს დეპუტატი. ამავე საკრებულოს სპორტის, ტურიზმისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომისიის თავმჯდომარე. ქალაქის პრეფექტურის საგარეო საქმეთა ურთიერთობების განყოფილების მთავარი სპეციალისტი. საარჩევნო დევიზი: მოვდივართ ხელმოკლეთა გასახარებლად. საარჩევნო ნომერი 8. წარმატებულ დებატებს გისურვებთ. გაიგია. ჩვენ დებატების შემდეგი მონაწილე ბატონი სამსონ გუგავა. საღამოშვიდობისა. სამსონ გუგავა, ქუთაისის მერობის კანდიდატი შალვა ნათელაშვილი, საქართველოს ლეიბორისტული პარტიიდან. 41 წლის, განათლებით სამართალმცოდნე, ქუთაისის საკრებულოს წევრი, საქართველოს ლეიბორისტული პარტიის საქალაქო ორგანიზაციის კოორდინატორი. საარჩევნო ნომერი 10. წარმატებულ დებატებს გისურვებთ, ბატონო სამსონ. ჩვენ დებატების შემდეგი მონაწილე ბატონი ალუდა გოგლიჩიძე. მოგესალმებით. ალუდა გოგლიჩიძე, ქუთაისის მერობის კანდიდატი შენების მოძრაობიდან. 50 წლის, განათლებით სოციალურ მეცნიერებათა დოქტორი. იყო თბილისის ევროპული ახალგაზრდული ცენტრის დირექტორი, თბილისის მერის მოადგილე, განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე. ვეკუას სახელობის ფიზიკა-მათემატიკის თბილისის 42 საჯარო სკოლის დირექტორი. ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს პროექტის წევრი. საქართველოში გაეროს ახალგაზრდული ქსელის პრეზიდენტი. საარჩევნო დევიზი: სწორად შენების დროა. საარჩევნო ნომერი 20.
წარმატებულ დებატებს გისურვებთ ბატონო ალუდა. ჩვენი შემდეგი მონაწილე ბატონი გიორგი გოგელაშვილი. მოგესალმებით. გიორგი გოგელაშვილი, ქუთაისის მერობის კანდიდატი პარტიიდან ახალი ქრისტიან დემოკრატები, 46 წლის, განათლებით ეკონომისტი. იყო ქუთაისის ახალგაზრდული ფონდის გენერალური დირექტორი, ახალგაზრდობის საქმეთა ქუთაისის საქალაქო განყოფილების კოორდინატორი, შპს ქუთაისის აეროპორტის ადმინისტრაციული სტრატეგიის უფროსი, ქუთაისის საკრებულოს საფინანსო სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე. საარჩევნო დევიზი: ერთად ვაშენოთ ქუთაისის მომავალი. საარჩევნო ნომერი 23. წარმატებულ დებატებს გისურვებთ ბატონო გიორგი. ჩვენი დებატების შემდეგი მონაწილე ბატონი ზვიად ბაღდავაძე. საღამომშვიდობი. ზვიად ბაღდავაძე, ქუთაისის მერობის კანდიდატი ბლოკიდან გიორგი ვაშაძე, ერთობა ახალი საქართველო, 37 წლის, განათლებით დიპლომატი. იყო ქუთაისის მერიის თანამშრომელი. საარჩევნო დევიზი: შეცვალე ქუთაისი, შეცვალე წარმატებისთვის. საარჩევნო ნომერი 27. წარმატებულ დებატებს გისურვებთ ბატონო ზვიად და ჩვენი დებატების შემდეგი მონაწილე ბატონი გიორგი ჭიღვარია. გამარჯობათ, მოგესალმებით. გიორგი ჭიღვარია, ქუთაისის მერობის კანდიდატი პარტიიდან ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო. 37 წლის, განათლებით აღმოსავლეთმცოდნე, პროფესორი. იყო ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერის მრჩეველი. საპარლამენტო არჩევნებში ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველოს ქუთაისის საოლქო ორგანიზაციის შტაბის უფროსი. ბოლო დრომდე იყო იმერეთის გუბერნატორის მოადგილე. საარჩევნო დევიზი: ძლიერი თვითმმართველობა ძლიერი საქართველოსთვის. საარჩევნო ნომერი 41. წარმატებულ დებატებს გისურვებთ ბატონო გიორგი. მეწარგიდგინეთ ჩვენი დღევანდელი დებატების მონაწილეები, ქუთაისის მერობის კანდიდატები. რამდენიმე წუთში ისინი ამომრჩევლის პირისპირ დარჩებიან და პასუხს გასცემენ მათ კითხვებს. თუმცა მანამდე მოდით ყველა მერთად ვნახოთ პირველი არხის ჟურნალისტების მიერ მომზადებული ვიდეო სიუჟეტი და გავიხსენოთ როგორი იყო და როგორია დღეს ქალაქი ქუთაისი, რომელიც მალე ახალ მერს აირჩევს. ქუთაისი, თვითმმართველი ქალაქი. მდებარეობს დასავლეთით საქართველოს ცენტრალურ ნაწილში. მდინარე რიონის სანაპიროზე. მოსახლეობა 157,600. ბოლო აღწერით, მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით ქუთაისი სიდიდით საქართველოს მესამე ქალაქია. დასახლებულია პალეოლითის ხანიდან. ითვლებოდა კოლხეთის სამეფოს ერთ-ერთ ცენტრად. ანტიკურ წყაროებში მას კუტაიად მოიხსენიებენ. მე-10 საუკუნიდან 1122 წლამდე საქართველოს დედაქალაქი იყო. მოგვიანებით იმერეთის სატახტო ქალაქი, რუსეთის იმპერიაში საგუბერნიო ცენტრი, ამჟამად იმერეთის მხარის ადმინისტრაციული ცენტრია. 2012 წლიდან კი საქართველოს საპარლამენტო დედაქალაქი. ბოლო 10 წლეულში ქალაქმა მნიშვნელოვანი საკომუნიკაციო და ტურისტული დატვირთვაც შეიძინა. 2012 წელს კოპიტნარში დავით აღმაშენებლის სახელობის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი გაიხსნა. ის საქართველოს სამი საერთაშორისო აეროპორტიდან ერთადერთია, რომელიც ქართული მხარის მიერ იმართება. ინდუსტრიალიზაციის ეპოქაში ქუთაისი საკავშირო და რესპუბლიკური მასშტაბის წარმოებით იყო ცნობილი. დღეს საწარმოთა ნაწილი კერძო მფლობელობაშია. მოსახლეობა ძირითადად ადმინისტრაციულ, საგანმანათლებლო, საფინანსო და მომსახურების სექტორშია დასაქმებული. 2017 წელს ქუთაისის ბიუჯეტი 647,444,700 ლარზე დაიგეგმა. მოსახლეობის აზრით, ქუთაისელებისთვის მთავარი პრობლემა 24 საათიანი წყალმომარაგება, გაუმართავი გზები, მუნიციპალური ტრანსპორტის დეფიციტი და არაგეგმიური განაშენიანებით გამოწვეული სირთულეებია. რეაბილიტაციას ითხოვს მრავალბინიანი კორპუსების ნაწილიც. ბიუჯეტის პრიორიტეტებია სკოლამდელი განათლებისა და მოსახლეობის სოციალური საჭიროებების დაფინანსება. ქუთაისი ცნობილია დიდი ტრადიციების თეატრით, ოპერითა და საფეხბურთო კლუბით. ქალაქში 300-მდე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. მათ შორის უქიმერიონის გორაზე აღმართული ბაგრატის ტაძარი, რომელიც 1000 წლისაა და ბოლო რეკონსტრუქცია 2012 წელს ჩაუტარდა. ჩვენ გადავხედეთ ქუთაისის წარსულს და დღევანდელობას და გარკვეული წარმოდგენა იმ პრობლემებზეც შეგვექმნა, რომელთა გადაწყვეტის გზებით თქვენ უნდა შესთავაზოთ ქუთაისელ ამომრჩეველს. ჩვენ მალე გადავალთ უშუალოდ დებატების რეჟიმზე, თუმცა მანამდე მინდა გაგაცნოთ დებატების წესები. თითოეულ თქვენგანს კითხვაზე პასუხის გასაცემად გექნებათ 90 წამი. დროის ამოწურვამდე 10 წამით ადრე თქვენ გაიგებთ ხმოვან სიგნალს, რაც იმას ნიშნავს, რომ უნდა იჩქაროთ, რადგან ზუსტად 10 წამში თქვენი მიკროფონი გაითიშება.
თქვენთვის განკუთვნილი დრო თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერ სხვა კანდიდატთან ოპონირებისთვის. კითხვებზე პასუხის გაცემის რიგითობა დაიწყება თქვენი საარჩევნო სარეგისტრაციო ნომრით. პირველ კითხვაზე, ხოლო ყოველ შემდეგ კითხვაზე რიგი ერთი ბიჯით გადაინაცვლებს და უკვე შემდეგი კანდიდატის დაიწყება. ალბათ მაყურებელი ხედავს, რომ ქუთაისში ქარია, ისევე როგორც ხშირად, თუმცა დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, ქარი ხელს ვერ შეგვიშლის და ასევე ვფიქრობ, თქვენ ქუთაისის მერობის კანდიდატებს ისევე როგორც ყველა ქართველს ქუთაისის ქარიც უნდა უყვარდეს. მაშასე, პირველი ნაწილი ჩვენი დებატებისა არის საერთო კითხვები, რომლებიც გამომდინარეობენ პირველი არხის ჟურნალისტების მიერ მომზადებული ვიდეო სიუჟეტებიდან, ვიდეო ამბებიდან. ამ ვიდეო ამბებში ადამიანები, ქუთაისელი ამომრჩევლები, ქუთაისელი მოქალაქეები ისაუბრებენ კონკრეტული პრობლემების შესახებ და სწორედ ამ პრობლემებთან, მათ გადაწყვეტასთან იქნება დაკავშირებული ჩვენი კითხვები. ნახოთ პირველი ვიდეო ამბავი. ტრანსპორტთან დაკავშირებით ძალიან ბევრი პრობლემა გვაწუხებს ადგილობრივებს. ძირითადი პრობლემები შემოიფარგლება იმით, რომ მოუწესრიგებელია ტრანსპორტის შიდა ინტერიერი, რაც გულისხმობს იმას, რომ მოუწესრიგებელია სკამები და ასევე არ მუშაობს კონდიციონერი არც ერთ სატრანსპორტო საშუალებაში, არც ავტობუსში, არც მარშრუტკაში. ძირითადი პრობლემა მომდინარეობს მუნიციპალიტეტიდან, რადგან ადგილობრივი თვითმმართველობამ ჯერ კიდევ ვერ უზრუნველყო ის, რომ მქონდეს მუნიციპალური ტრანსპორტი. შესაბამისად იმისა, რომ არ აქვს მუნიციპალური ტრანსპორტი, კერძო კომპანიებს ზედმეტ პასუხისმგებლობებს ვერ ვთხოვთ. არ სარგებლობთ სტუდენტების შეგავათებით, ვერ საუბრობთ გრაფიკებზე, რომ იყოს 12 საათამდე დაუშვათ ტრანსპორტი და რა თქმა უნდა ვერ სარგებლობთ იმას, რომ იყოს მოწესრიგებული ტრანსპორტი. უბრალოდ სირცხვილი არის, რომ ამ ქალაქში არის ასეთი ტრანსპორტირება და უბრალოდ სირცხვილი არის, რომ საპარლამენტო ქალაქში ადგილობრივები ვერ სარგებლობთ ნორმალური ტრანსპორტით. დიახ, როგორც ვიდეოებიდან გამოჩნდა, საპარლამენტო ქალაქში ფაქტობრივად არ არსებობს მუნიციპალური ტრანსპორტი, რაც რასაკვირველია პრობლემებს უქმნის, როგორც ქუთაისელებს, ისე ქალაქის სტუმრებს. როგორ მოაგვარებთ, რას შესთავაზებთ ქუთაისელ ამომრჩეველს ამ პრობლემების მოსაგვარებლად, თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი? ბატონ დავით გოგისვანიძეს მიმართავ, ბატონი დავითი გასცემს პირველ კითხვას, პირველ პასუხს. დიდი მადლობა. აქ ალბათ სიუჟეტის მომზადების დროს ნახსენები იყო რამოდენიმეჯერ არ არის მუნიციპალური ტრანსპორტი. მუნიციპალურ ტრანსპორტს ალბათ გულისხმობდა სიუჟეტის ავტორი, რომ თვითმმართველობის მფლობელობაში არ არის ეს ტრანსპორტი. თვითმმართველობას თავისუფლებები აქვს გამოიყენოს სატენდერო პირობების დროს, როდესაც აცხადებს ის ტენდერს და ნებისმიერი კერძო გადამზიდავი შეგვიძლია დავავალდებულოთ იმისათვის, რომ ღამეც მოძრაობდეს ტრანსპორტი 12 საათის შემდეგ, ასევე მოწესრიგებული იყოს სატრანსპორტო საშუალებები და რა თქმა უნდა, სტუდენტური პროგრამაც უნდა იყოს ჩართული ტრანსპორტის კუთხითაც, ანუ სტუდენტებისთვისაც უნდა იყოს გათვალისწინებული აუცილებლად, ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში აუცილებლად გავაკეთებთ ჩვენ ამას, რომ სტუდენტებს ექნება უფასო ან შეღავათიანი გადაადგილების საშუალება სატრანსპორტო საშუალებებით. თუ ნებას არ გამოიჩენს ხელისუფლება იმისათვის, რომ დაავალდებულოს სატრანსპორტო გადამზიდავი კომპანიები, ჩვენ ამას შევძლებთ. ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში გამოვაცხადებთ ზუსტად ისეთ სატენდერო პირობებს, რომ შეასრულოს ყველა კერძო გადამზიდავმა ის ვალდებულებები, რაც მას სატენდერო პირობებით აკისრია. დიდი მადლობა. ბატონ გოგი წულაიას მიმართავ. ბატონო გოგი. იგივე შეკითხვით. დიახ. თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი, თქვენ როგორ მოგესალმებით ამ გამოწვევას? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ აქ გაჟღერდა 157,000 მაცხოვრებელი ყავს ქუთაისში. აი დღეს თქვენ განაცხადეთ, რომ 157,000 ყავს მაცხოვრებელი. საარჩევნო სიაში ყავს 160,000. აი ზუსტად ის 13,000, ახლა ეგრე უაპირებენ მოგებას. აი იმით აპირებენ ზუსტად ახლა მოგებას. რომ ახლა როგორ მაშინ? ოარი 160,000 არც ერთია საარჩევნო სიაში 160,000.
157.000 არის. ამას უნდა ელემენტარული მიდგომა მეტი არაფერი. აი დღევანდელ ხელისუფლება სხვადასხვა წინა ხელისუფლების დროსაა დაწყებული, არ შემიძლია ვუავთქო, აქ ერთი მიზანი. ტრანსპორტი გადააქცია ბიუჯეტის შემავსებლად და ტრანსპორტი გადააქცია თავის საკუთარი ჯიბეების შემავსებლად. ეს უნდა დამთავრდეს, ქალაქის მერია და ქალაქ თვითმმართველობა ვალდებულია მოაწესრიგოს ქალაქში ტრანსპორტის მოძრაობა და მგზავრების გადაზიდვა ნორმალური პირობებით. ეს უნდა იყოს მისი ამოცანა და არა ბიუჯეტის შემცება. და ამას როგორ გადაწყვიტავს მუნიციპალური ტრანსპორტით, ამას კერძო საკუთრებასთან გარიგებით, ტენდერით, ეს უკვე უნდა დაждდეს ექსპერტები, უნდა ისაუბრონ და პირველ რიგში რა არის იცი? ვიღაცას მოუნდა 100 ნომრის გახსნა. და გახსნა 100 ნომერი. ეს უნდა დამთავრდეს. ექსპერტები უნდა დაждდეს და უნდა შეადგინონ. რა მიმართულებით უნდა იზრაოს, რა ინტენსიურობით უნდა იზრაოს. დიდი მადლობა. ბატონ გრიგოლ ვაშაძეს მივმართავ. ბატონ გრიგოლ, თქვენ რას ეთქვით ქუთაისელ ამომრჩეველს? რა სტრატეგია გექნებათ ტრანსპორტის პოლიტიკაში? უპირველეს ყოვლისა საღამომშვიდობისა ბატონმა გოგიმ ერთი ციფრი უკვე ახსენა, აბსოლუტურად ვეთანხმები და მეორე ციფრი იყო ყველა გაუცებული ვარ და 600 მილიონზე მეტი არისო ქუთაისის ბიუჯეტიო. ქუთაისის 600 მილიონზე მეტი კონდეს რა გაუჭირდა ან ქალაქს ან საქართველოს. რაც შეეხება ტრანსპორტს, ბიუჯეტის შემავსებელი ტრანსპორტი აუცილებლად უნდა იყოს. არ არსებობს უფასო არაფერი, გარდა ყველის გარდა ხაფანგში. მაგრამ რაც შეეხება ტრანსპორტის ორგანიზებას, მუნიციპალიტეტის საკუთრებაშიც უნდა იყოს რამდენიმე სატრანსპორტო ხაზი, განსაკუთრებით ისეთი მიმართულებით, მაგალითად, როგორც სუხან-საბას ქუჩა არის, ავანგარდი, სადაც ადამიანებს არ აქვს ფაქტიურად შემოსავლის წყარო, არ მოძრაობს ტრანსპორტი, აუცილებლად უნდა იყოს კომერციული ტენდერებში ჩადებული, კონტრაქტში გათვალისწინებული, როგორ უნდა იყოს ტრანსპორტი კეთილმოწყობილი და რა ვალდებულებები ეკისრებათ არა მარტო მეპატრონეებს, არამედ მძღოლებს და აუცილებლად უნდა იყოს შეღავათები, რაც შეეხება ჩვენ ვეტერანებს, სოციალურად დაუცველებს და სტუდენტებს, თორე ფიზიკურად თუ ამოვწყდით, რის გზასაც უკვე ვადგივართ. აღარც ტრანსპორტი დაგჭირდება და აღარც სხვა არაფერი. დიდი მადლობა. ბატონ გია ბახტაძეს მიმართავ. ბატონ გია, თქვენ რა სტრატეგია გექნებათ ტრანსპორტის პოლიტიკაში თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი? მოგესალმებით. თავარი ამოცანა გომორიობს იმაში, რომ ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს ისეთი გუნდი, რომელთა პირად ინტერესში არ იქნება ჩადებული ტრანსპორტში შიდაგზების და მთელი რიგი ნიუანსების მოსაზრება, რომლებიც იფიქრებენ ქალაქსა და ქალაქის ინტერესებიდან გამომდინარე მოიქცევიან. მე ახლა არ დავიწყებ ჩამოთვლას თუ როგორი პირობებში უნდა გაიმართოს ტენდერი, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ესაა ძალიან დელიკატური თემა, ძალიან რთული თემა და ამ საკითხს ჭირდება ძალიან სერიოზული პროფესიონალების დახმარებით გადაწყვეტა, რა თქმა უნდა, ყოველგვარი ქვენაგზნობების გარეშე. რაც შეეხება იმას, რომ აქ ბატონმა გრიგოლმა ახსენა, რომ ბიუჯეტი ითქვა არასწორად 600 მილიონი, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ აი ბათუმის სინამდვილეში ქუთაისის ბიუჯეტთან შედარებით სამჯერ მეტია ბიუჯეტი. ქუთაისი, რომელიც 30 წლის წინ იყო მინიმუმ 250.000 მაცხოვრებელი და ბათუმი იყო დაახლოებით 120 თუ 130.000, დღეს ბათუმი გადაცდა უკვე 160.000-ს ნიშნავს და ქუთაისი დაახლოებით 140 თუ 150.000-ის პარლამენტში მერყეობს. და თბილისი აღარა საუბარი, თბილისის პრობლემა, რომ საქართველოს პრობლემაა, ეს გასაგებია და ეს საკითხი თემა რა თქმა უნდა, მაგრამ ფაქტს ვამბობ, შეხედეთ, ქუთაისი ცირდება 100.000-ით, თბილისი პირიქით. აი ამ შემთხვევაში უკვე უნდა დაისვა საკითხი, რომ ამ პირობებშიც ქუთაისი უნდა მიეხედოს არანაკლებ ვიდრე სხვა ქალაქს, თუნდაც კონკრეტულად ბათუმს. დიდი მადლობა, ბატონ სამსონ გუგავას მიმართავ. ბატონ სამსონ, ექნება თუ არა ქუთაისის მუნიციპალური ტრანსპორტი თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი? საღამომშვიდობის კიდევ ერთხელ, ნაცვლად იმისა, ოლიგარქი ივანიშვილი დაკავებული იყოს შიდა საქვეყნო საქმეებით და ნაცვლად იმისა, ის ინვესტიციებს dobdes და ქალაქ ქუთაისს ნამდვილად აქვს იმის ისტორია, რომ ამ ქალაქში ორი დიდი მანქანათმშენებელი ქარხანა არსებობდა, ფუნქციონირებდა, ნაცვლად იმისა, აქ ჩაედო ინვესტიცია და თუნდაც ტრანსპორტის ნებისმიერი სახის წარმოება აქ დაწყებულიყო, მან ინვესტიციები ჩადო კრაისლერში და სხვადასხვა ფირმის ავტომობილების წარმოებაში. მას არ უყვარს ეს ქვეყანა, რაც შეეხება
იქნება თუ არა მუნიციპალური ქუთაისში ტრანსპორტი ბუნებრივია. ეგ უფლებამოსილება უნდა განახორციელოს ადგილობრივმა თვითმმართველობამ. ჩვენი მოსვლის შემთხვევაში ბუნებრივია გაუქმდება ყველა ის ნებართვები, რომელიც გაცემული აქვს ქალაქის თვითმმართველობას და ეს სფერო დაუბრუნდება თვითმმართველობას, რადგანაც ეს არის ის სფერო, ჩვენ კარგად გვახსოვს ქუთაისში, თუნდაც მძღოლების მიერ გამართული რაღაც საპროტესტო აქციები, რის შედეგადაც ფასი გაიზარდა, ეს იყო საბოტაჟი ქალაქის წინააღმდეგ, რადგანაც იმ დღეებში ტრანსპორტი იყო პარალიზებული, ბავშვები ვერ მიდიოდნენ სკოლებში, ექიმთა ვერ მიდიოდა ავადმყოფი, ადამიანები სამსახურში ვერ მიდიოდნენ, ზუსტადაც რომ ეს პასუხისმგებლობები და ეს ფუნქციები არის თვითმმართველობის და მან უნდა განახორციელოს არსებული ფუნქციები. დიდი მადლობა. ბატონ ალდა გოგლიჩიძეს მიმართავ. ბატონ ალდა, თქვენ ეთანხმებით თუ არა საკითხის ისე დასმას, რომ აუცილებელია ქალაქს ჰქონდეს მუნიციპალური ტრანსპორტი, თუ რამე სხვა გზით აპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას? შენების მოძრაობა ფიქრობს, რომ პრობლემა არ არის ის, რომ არ არის მუნიციპალური ტრანსპორტი. პრობლემა სულ სხვაგან არის. ეს არის არაორგანიზებულობა, პოლიტიკური ნების არარსებობა და გაუმჭვირვალე ტენდერები. თავისუფლად შეიძლება რომ ჩაიდოს ისეთი პირობები, რომ მძღოლებიც იყოს მოწესრიგებული, ტრანსპორტის იერსახეც იყოს მოწესრიგებული. პრობლემა მდგომარეობს, იმაშიც იყოს საუბარი, როცა უნდათ რომელ მარშრუტსაც უნდათ იმას გააკეთებენ. გეგმა არ არსებობს, ქალაქს არ აქვს განვითარების გენერალური გეგმა, გრძელვადიანი ხედვა, რომელმაც ასევე უნდა მოაწესრიგოს ეს საკითხი. ურბანული საკითხი, უბრალოდ არქიტექტურული საქმის ნაწილი კი არ უნდა იყოს ქალაქში ფუნქციონირებდეს, უნდა მთლიანად ურბანულად იყოს. რა თქმა უნდა, ერთ წელიწადში მომდევნო წლის 1 ოქტომბერს შენების მმართველობის პირობებში ქალაქს ექნება გენერალური გეგმა. რაც შეეხება ტრანსპორტს, ჩვენ განვიხილავთ ტრანსპორტს როგორც ქალაქის ტურისტული პოტენციალს და ეკონომიკური შემოსავლის გაზრდის საშუალებას. ავტობუსები უნდა იყოს და ტრანსპორტი უნდა იყოს ბრენდირებული. ის უნდა ასახავდეს ქალაქის ისტორიას, კულტურას, ღირსშესანიშნაობას. ასევე ჩვენ გვაქვს შემოთავაზება, რომ აეროპორტიდან ქალაქის ცენტრალურ უბანში ორ ადგილზე მოვიდეს ტრამვაი, თანამედროვე ტრანსპორტი, რომლითაც ჩვენ გავხდით ქალაქის ცნობადობას და მიმზიდველობას. ასევე რაც შეეხება ტრანსპორტის ხანგრძლივობას, რომელიც ღამის საათებში არ მოძრაობს, აქ შეიძლება უკვე მუნიციპალიტეტი ჩაერთოს და იმ დროს, როცა არამომგებიანია ეს საქმიანობა, ზუსტად მუნიციპალიტეტი იტვართოს და 9 საათზე არ კვდებოდეს და 8 საათზე ქალაქი. დიდი მადლობა. ბატონ გიორგი გოგელაშვილს მიმართავ. ბატონ გიორგი, თქვენ როგორ უპასუხებთ ამ გამოწვევას ქალაქისთვის? მოგესალმებით, ტრანსპორტთან დაკავშირებით ვეთანხმები რესპონდენტს, რომ სერიოზული პრობლემები არსებობს, თუმცა მე მინდა ერთი რამ აღვნიშნო, რამდენადაც ჩემთვის ცნობილი არის იმ ხელშეკრულებებშიც არის ჩადებული GPS სისტემა, რომლითაც უნდა კონტროლირდებოდეს ტრანსპორტის მოძრაობა ქალაქში და ტრანსპორტი არ უნდა მიდიოდეს, ასე ვთქვათ, ავტოფარეხში საღამოს 6 საათის შემდეგ და მოქალაქეები ქუჩაში არ უნდა რჩებოდნენ. ასევე ჩადებული არის იმ პირობებში, რომ ტრანსპორტის ინტერიერი იყოს მოწესრიგებული. რაც შეეხება მოგვარებას, აი ტრანსპორტის საკითხის გადაწყვეტას, რომ მუნიციპალური ტრანსპორტი არსებობდეს. მე აქვე თანხმები გამოსვლელებს, რომლებსაც აღნიშნეს, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელია აი სატენდერო პირობებში იქნეს ჩადებული წინ და წინ, აი თუ კი იქნება რამე საშეღავათო პერიოდი, რომ გათვალისწინებული იქნას შემდგომ ამ კომპანიებისგან, რომლებიც შემოდიან ქალაქში გადამზიდველებისაგან. აქ აღნიშნეს, რომ ქალაქში არ არის გენერალური განვითარების გეგმა. ვეთანხმები და ქალაქში გენერალური განვითარების გეგმას უფრო მეტი რესურსი უნდა. მე რამდენადაც ვიცი, 50,000 არის ჩადებული საწყის ეტაპზე ბიუჯეტში გენერალური გეგმის საწყისი შექმნისათვის. ეს ძალიან მცირე თანხაა, რაც შეიძლება სწრაფად უნდა შეიქმნას გენერალური გეგმა, რომლის საფუძველზეც უკვე ტრანსპორტის გადაადგილების აბსოლუტურად მთელი მაკოორდინირებელი სისტემა იქნება დაფუძნებული. ეს არის ჩემი პასუხი აღნიშნულ შეკითხვასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონ ზვიად ბაღდავაძეს მიმართავ. ბატონ ზვიად, თქვენ როგორ უპასუხებთ ამ გამოწვევას, როგორ მოაგვარებთ ამ პრობლემას და როგორ დააკმაყოფილებთ ქუთაისელი ამორჩევლის მოთხოვნას, თუ თქვენ გახდით ქუთაისის მერი? დიდი მადლობა. პირველ რიგში მადლობა იმისთვის, რომ ასეთი გადაცემებით სექტს აკეთებს საზოგადოებრივი მოუწყებელი, იმიტომ რომ აინტერესებს ხალხს ჩვენ რეალობაში ვინა ვართ, ერთად დავდგეთ და გამიხილოთ ქალაქის გეგმა და ქალაქის განვითარების ჩვენეული ხედვა. პირველ რიგში ის მინდა აღნიშნო, რომ თქვენს გადაცემა, თქვენ სიუჟეტში ამის გარდა გაჟღერებული იყო, რომ ქალაქის ძირითადი ნაწილი, სადაც არის დასაქმებული და ერთ-ერთი იყო ადმინისტრაციული ხარჯები და ადმინისტრაციული სამსახურები.
აი ამ გუნდით, რა გუნდის ახლა მერიაში მუშაობს, ამ რაოდენობის გუნდით არაფრის გაკეთება არ არის შესაძლებელი, მათ შორის არც ტრანსპორტის, არც წყლის და არც გზების და არაფრის, იმიტომ რომ არ შეიძლება 800 კაცს მაკეთოს 50 კაცის საქმე. ისევე როგორც 50 კაცმა არ შეიძლება აკეთოს 800 კაცის საქმე. ჩვენმა ახალმა საქართველოს მოძრაობამ გამოიკვლია ევროპის დედაქალაქები და აღმოჩნდა, რომ ლონდონის მერიაში 835 ადამიანია დასაქმებული და ქუთაისის მერიაში თავის სიპებით და აიპებით არის დასაქმებული 4000-მდე ადამიანი. ძალიან კარგია, რომ ადამიანებს აქვს სამსახური, მაგრამ ეს არ უნდა ხდებოდეს ბიუჯეტის ხარჯზე და პირიქით ეს რესურსი უნდა იყოს მიმართული იმისთვის, რომ ღირსეული ადამიანები ხდებოდნენ იქა მერიაში და მერის სამსახურებში. ტრანსპორტთან კი ბატონო. ტრანსპორტთან დაკავშირებით შემდეგ გუნდი, მოქმედი გუნდი, რითიც იმუშავებს ადამიანი და პროფესიონალური კადრებით შეიძლება რომ ტრანსპორტის პრობლემას მოგვარდეს ძალიან ადვილად, ძალიან მარტივად. ღამის განმავლობაში აუცილებლად უნდა იყოს კომუნალური ტრანსპორტი დამატებული, მუნიციპალური ტრანსპორტი. დიდი მადლობა. ბატონ გიორგი ჭიღვარიას მიმართავ. ბატონ გიორგი, გაქვთ თუ არა კონკრეტული გეგმა ტრანსპორტის პრობლემების მოსაგვარებლად ქუთაისში? საღამო მშვიდობის, ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს კონკრეტული გეგმა ტრანსპორტის პრობლემების მოგვარების. მიმდინარე 3 წლის განმავლობაში 19 ხაზზე განახლდა, ან თავიდან გაიცა ხელშეკრულებები, დაახლოებით 50-მდე ხაზი არის სულ და 2019 წელს უთავდებათ ამათ ხელშეკრულება. ჩვენ გვინდა რომ ბიზნესთან ერთად, კომპანიებთან ერთად და მოსახლეობასთან ერთად მოლაპარაკებების შედეგად მოვითხოვოთ ის პირობები, რომლითაც ჩვენი მოსახლეობა იმოძრავებს კომფორტული ტრანსპორტით ქალაქში, ასევე ისინი ადაპტირებული იქნება შეზღუდული შესაძლებლობის პირებზე, ასევე დათვლილი გვაქვს ჩვენ რომ მუნიციპალურზე რომ გადავიდეს მერია დაახლოებით 10 მილიონი ევრო ჭირდება ამას, მაგრამ ვფიქრობთ რომ ეს უნდა მოხდეს ნაწილობრივ, რადგან პარალელურად კერძო კომპანიებმაც უნდა იმუშაონ, ხოლო მუნიციპალური ტრანსპორტი უნდა იყოს შეღავათიანი ჩვენი მოსახლეობისათვის. ასევე მინდა აღვნიშნო ბატონ ალუდას მინდა უთხრა რომ არ გამოვა ის რომ ერთ წელიწადში კონდეს ქუთაის გენერალური გეგმა და დარწმუნებული ვარ რომ ბატონ ალუდამ კარგად იცის ეს რომ ერთ წელიწადში ფიზიკურად ვერ მოხერხდება ამის გაკეთება და სიცრუე გამოგდის. ასევე ბატონ სამსონს მინდა ბატონს ერთი წუთი დავამთავრებიეთ რა თუ შეიძლება. ბატონ სამსონს მინდა სამსონს მინდა მიმართო რომ მოისურვებს დებატებში ინვესტიციებზე ვსაუბრობთ და ოლიგარქებზე ვსაუბრობთ 500 მილიონი ევრო, თუმცა ლეიბორისტებისთვის შეიძლება ეს დიდი ფული არ იყოს. უნივერსიტეტის შენებლობაში იდება ბატონ სამსონ მიცემს საშუალებას ჩვენს ქალაქს განავითაროს. ბატონ სამსონ გისმენდით, მე და თუ შეიძლება დამასრულებიეთ. არა, დამასრულებიეთ და გიმონე მოგისმენთ, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. მე კიდევ ერთხელ განვმარტავ დისკუსიაში შესვლის კომპონენტს. თავად ის რესპონდენტი, რომლის მისამართითაც იყო დასმული კითხვა, მას რასაკვირველია შეუძლია თავისი დრო გამოიყენოს ნებისმიერ სხვა კანდიდატთან დისკუსიაში შესვლისთვის. თუ თქვენ ჩათვალეთ, რომ ბატონი გიორგი ახლა შემოდიოდა თქვენთან დისკუსიაში, რასაკვირველია შეგიძლიათ უპასუხოთ, მაგრამ თქვენი ინიციატივით, ნუ ჩავეჭრებით ერთმანეთს პასუხში. ჩვენ დიახ თქვენთვის განკუთვნილ დროში გექნებათ საშუალება დააზუსტოთ ნებისმიერი ინფორმაცია. პროფესიონალებს, მოსამზადებელი სამუშაო გასწავლებულია. ბატონ ალდა, დიდი ბოდიში, თქვენ გექნებათ საშუალება. ჩვენ გვაქვს კიდევ ბევრი კითხვა და თქვენ გექნებათ საშუალება და დრო რომ დააზუსტოთ ეს ინფორმაცია. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირველ კითხვაზე მოვისმინეთ ყველა კანდიდატის მოსაზრება და იდეა. ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ უკვე მეორე ვიდეო ამბავი და შესაბამისად დავსვათ მეორე კითხვა. ვნახოთ ვიდეო. ქუთაისში მუხაიზის 17-19-ის მიმდებარე ტერიტორია არის. ეს არის სკვერის ადგილი, სადაც ქუთაისის მერის თანხმობით გაიცა ეს ადგილი მშენებარე ობიექტად აღნაგობის უფლებით 25 წლით. რაც დაუშვებელია, იმიტომ რომ ჩვენ სხვა ეზო არ გაგვაჩნია. მხოლოდ ეს პატარა ადგილია, სადაც ბავშვები და მოხუცები ჩამოდიან და თამაშობენ და ამიტომ ჩვენ დიდი თხოვნა იქნება გამოასწოროს ეს გამგეობამ და მერიამ და ვთხოვთ რომ დაგვიბრუნონ ჩვენი სკვერის. შეუძლებელია შენობა დაიდგას და რაიმე სხვა სახის ობიექტმა იფუნქციონიროს, პატარა იქნება თუ დიდი, იმიტომ რომ ჩვენი სადარბაზოებიდან პირდაპირ ქუჩაში გადის გზა და ბავშვი ვერ დაჯდება.
ბევრ სხვა ადგილებში შეექმნათ ეს პრობლემა. ნაწილზე მაინც აშენდა შენებლობები, ნაწილმა დაარეგისტრირეს სკვერებად. ნაწილის სკვერები გადარჩა, ნაწილზე შენობები აშენდა. მე ვფიქრობ ასე, რომ ქუთაისის მერი და თანამშრომლები უფრო ხშირად რო დადიოდნენ, ელემენტარულად ადამიანურად ქუჩას საღამოხანს ეს შეცდომა არ დაემართებოდათ. დიახ, სიუჟეტში გამოიკვეთა, რომ მიუხედავად იმისა, რომ უკვე არაერთხელ აღინიშნა, რომ ქუთაისის მოსახლეობა პრინციპში არ იზრდება ბოლო რამდენიმე ათეული წელია და პირიქით მცირდება, რეკრეაციული ზონები მაინც მცირდება ქუთაისში ისევე როგორც საქართველოს სხვა დიდ ქალაქებში. ქუთაისელები ამბობენ, რომ მწვანე ზონები პრინციპში ქუთაისში ქრება. როგორ უპასუხებთ ამ გამოწვევას და როგორ გადაჭრით ამ პრობლემას თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი? ბატონ გოგი წულაიას მიმართავ მეორე კითხვას პირველი ბატონი გოგი გასცემს. მე ალბათ ქუთაისლებს ამაზე ჩემგან პასუხი არ ჭირდებათ, ალბათ ერთი 4 ადგილი მაინც მაქვს გადარჩენილი ჩემი აქტიურობით, ჩემი აქციებით, ჩემი სიტყვით, ჩემი ბრძოლით. ბუხაიძეზე სხვათაშორის 2 ადგილას მაქვს გადარჩენილი, სადაც უნდათ სკვერებში შენობების აშენება და როდესაც ადამიანებმა იბრძოlen, მიაღწიენ იმას, რომ არ ააშენებიან და ადგილმონაცვლეობა გაუკეთეთ. მე ამ თემაზე საუბარი არ მჭირდება. მე ამაზე მიბრძოლია და სულ ვამბობ, სკვერები უნდა კონდეს ქალაქს, ბავშვებს უნდა კონდეს სათამაშო ადგილები. მაგრამ მე ვიდა ახლა სხვა რამე ვთქვა, წინა იმათ დებატების დროს რუსთავიორზე გავაჭღერე ადგილები, სადაც უნდა გაკეთებულიყო. მადლობა ღმერთს, რაღაცა ინაბუსვა ჩვენა ხელისუფლებამ და კიკვიძის ქუჩაზე მივიდნენ და დაიწყეს მუშაობა. გორაზედაც, პეტრიცის ქუჩაზედაც მივიდნენ, დაზვერენ, გამოიკითხენ, ალბათ დაიწყებენ. თორემ მოუწევთ გზის გადაკეთვა. ახლა მინდა დავიწყო და აუცილებლად ჩავოვდარო ბერითევდორეს ქუჩა, სადაც იტყორება წვიმების დროს და გუშინაც ადამიანები ვერ გამოვიდნენ სახლებიდან, იტყორება მთლიანად. აი სკვერზე გამახსენდა ჭავჭავაძის 11-ში სკვერი არის მოუწესრიგებელი, გადაბელი ხეების გატანას რა უდგა. ფორცხიდან ტიკტოტი რო გეგეტალათ, იმას მაინც რა უდგა, წინ მიდით, სკამები გააკეთეთ, იგელი გაიტანეთ გარე. მაკდონალდსის მიმდებარე ტერიტორია იყიდეთ მაკდონალდსი. ქუთაისს გააჩუქეთ ჭოლიაზე. ზამაი გააკეთებია სასკებო გზა. სადგურთან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ გოგი, ბატონ გრიგოლ ვაშაძეს. დიახ. ბატონ გრიგოლ ვაშაძეს მიმართავ. ბატონ გრიგოლ, თქვენ როგორი მიდგომა და პოლიტიკა გექნებათ რეკრეაციული და მწვანე ზონების მიმართ, თუ თქვენ გახდით ქუთაისის მერი? იცით რა, ყველა საღამოს მოაზროვნე ადამიანს საქართველოში ერთი მიდგომა აქვს, კატეგორიულად დაუშვებელია რეკრეაციულ ზონებში რაიმე მშენებლობის ნებართვის გაცემა. ერთი პრობლემა არის, რომ ეს ნებართვები საქართველოს ყველა ქალაქში გაიცემა ისე, რომ გაუგებარი არის, რატო არ იცავენ ადამიანის ინტერესებს თვითმმართველობა, ხელისუფლება. მეორე პრობლემა არის ის, რომ ის სკვერები, რომელიც კორპუსებს შორის არის მიტოვებული, განადგურებული, დანაგვიანებული, კაცშვილი მომლილი არ არის, გაზონები აღარ არსებობს და ხეების უმრავლესობა არის დაავადებული. ადამიანები ეთხოვენ ელემენტარულ სიმწონეს გარშემო, იმიტომ რომ ამ ქვის ჯუნგლებში ცხოვრება აღარც ბავშვებს შეუძლიათ, აღარც იმას. თბილისიდან დაწყებული ქუთაისამდე და ყველა პატარა დიდი ქალაქი დასახლებული პუნქტი ერთი და იგივე პრობლემის წინაშე დგას. სანამ არ იქნება განთავისუფლებული ჩვენი თვითმმართველობა კი არა, მთლიანად ხელისუფლება კორუფციისგან, ნეპოტიზმისგან, სანამ არ შეწყდება კოეფიციენტების შეცვლა, სანამ არ შეწყდება ზონების შეცვლა, სანამ რეკრეაციული ზონებს არ შეწყდება რეკრეაციული ზონებისთვის ამ კატეგორიის ჩამორთმევა, ეს გაგრძელდება გაუთავებლად. ამიტომ როდესაც ჩვენ ამ კონკრეტულ პრობლემებზე ვლაპარაკობთ, გინდა ტრანსპორტი იყოს, გინდა სკვერი იყოს, გინდა ის იყოს, მივდივართ ერთ მთავარ პრობლემამდე. ქვეყანას სჭირდება ხელისუფლება. ის ხელისუფლება, რომელიც უპირველეს ყოვლისა დაიცავს ადამიანის ინტერესებს. ადამიანის ინტერესებს დაიცავს ხელისუფლება, რომელიც არ არის დაინტერესებული თავისი ჯიბით. ძალიან მარტივი ეს არის. დიდი მადლობა. ბატონ გია ბახტაძეს მიმართავ. ბატონ გია, თქვენ როგორ უპასუხებთ ამ გამოწვევას ქუთაისისთვის, თუ თქვენ გახდით ქუთაისის მერი? ეს პრობლემა გასაგებია, რომ სერიოზული პრობლემაა, მაგრამ ჩემთვის გაუგებარი არის, რატო დგას ეს საკითხი ახლა აქ და ახსნი მე ჩემ პოზიციას. წინ არჩევნებზე, როცა იყო საპარლამენტო არჩევნები, კითხვას გვისვამდნენ მაშინ დებუტატობის კანდიდატებს, გვინდოდა თუ არა ქუთაისი ყოფილიყო საპარლამენტო დედაქალაქი და ამ შემთხვევაში ჩათვალეთ ყველა
მათ შორის სამთავრობო დებატებიც ამბობდნენ, რომ ისინი მომხრე იყვნენ, ქუთაისი ყოფილიყო საპარლამენტო დაკალაქი. რადგან არავინ ახლა აქაც ყოფი არც ერთი არ იტყვის, რომ უნდა მოხდეს იქ ხის მოჭრა, სადაც არ უნდა ხდებოდეს, უნდა მოხდეს სკვერში აშენება და ნებალის გაცემა, აი მთავარია მერე რას იზამენ. აგერ ბატონი გრიგოლი ამბობდა, რომ არ შეიძლება ეს ხელისუფლების ბრალი, მაგრამ მე კარგად მახსოვს ჯავახიშვილის ქუჩაზე, როცა კეთდებოდა ყინულის მოედანი, რამხელა საპროტესტო გამოსვლა ჰქონდა იქაურ მაცხოვრებელს, მაგრამ ერთ დღეში ისე გაკეთდა ყველაფერი ეს, ჩათვალეთ არავის აზრი არ გაითვალისწინეს. ანუ ეს ხდებოდა მაშინ, ეს ხდებოდა დღესაც. ამიტომ მე ვთვლი და უბრალოდ ჩემი წინააღმდება იქნება პატივსრებულო, რომ თუ კი თქვენ აპირებთ მომავალშიც გააგრძელოთ ასეთი გადაცემები, კარგი იქნება, რომ არ დაუძახოთ იმ დეპუტატობის კანდიდატებს, რომლებიც იყვნენ ხელისუფლებაში თავის დროს, ან არიან დღესაც, რადგან ისინი ამას დაკეთებენ და პასუხს არ თხოვდა, ამით თქვენ მაინც დაანახეთ, ხალხს ეს ყალბი არაა, რომ ეს შეხვედრა შეხვედრის არაა, რომ ეს გადაცემა უბრალოდ რეიტინგისთვის არ არის. ეს არის ხალხის. აი ამით მოიგებთ ამ. დიდი მადლობა. ბატონ სამსონ გუგავას მიმართავ, ბატონ სამსონ. თქვენ როგორ მოაგვარებთ ამ პრობლემას, გაქვთ თუ არა კონკრეტული იდეა ან დროში გაწერილი გეგმა? თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი. სანამ აღნიშნულ კითხვას უპასუხებ, წინა რეპლიკას გამოვეხმაურები, მე მინდა ბატონ გიორგის უთხრა თუ რატოა ცუდი ოლიგარქიული მმართველობა. მე თქვი და გავმეორდები, რომ ნაცვლად იმისა ის ინვესტიციას დებდეს საქართველოში, ის ინვესტიციას დებს უცხოეთის ქვეყნებში, ხოლო საქართველოში ერთლარად და დღეს განვითარებულ მოვლენებმა კარგად დაგვანახა ბათუმში ბოტანიკური ბაღის ტერიტორია და თბილისში ბოტანიკური ბაღის ტერიტორია ბატონ გიორგი ერთლარად მიითვისა. ამაზე დიდი სამარცხვინო ფაქტი არცეთ აქ არსებულ ოლიგარქს და დამნაშავე რეჟიმს არ ჩაუდენია. ახლა რაც შეეხება აღნიშნულ საკითხს, ეს სირცხვილი უნდა იყოს არსებული ხელისუფლების, რომელიც რეკრეაციულ ზონებზე ვესაუბრებით, როდესაც მათთვის ეს არის ის ადგილი, სადაც უნდა იშოვონ მილიარდები, საზოგადოება გაწყვიტონ წელში უმუშევრობით, უფულობით, ჯანმრთელობის არქონით, განათლების არქონით, რომელიც რეკრეაციულ ზონებზე ვესაუბრებით, აქაა მიშვებული ქაოტურად მის ნებაზე, შენი ჩემიობაზე აწყობილი, თუ კარგი ბიჭი ხარ, შენზე გაიცემა ნებართვა, სადაც გინდა, ეს ტროტუარი იქნება თუ მალე ალბათ მერიის წინაც რამეს წამოაშენებენ, აქ ყოველგვარი ნორმებია დარღვეული, მაგრამ აბსოლუტური სიმკაცრითაა დაცული უბრალო ადამიანებზე, თუ ვინმეს მოუნდება ადგილობრივ ბიზნესმენს, რომელსაც მინიმალური მცირედი კაპიტალი დაუგროვდა და ის გადაწყვიტავს აქტივობას, მისთვის ყველაზე დიდი ბარიერებია, ხოლო ლიერთა ამ ქვეყნისათვის ყველაფერი ნებადართულია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონ ალუდა გოგლიჩიძეს მიმართავ, იგივე კითხვით, ბატონ ალუდა, თქვენ როგორ პასუხებთ ამ გამოწვევას ქალაქისთვის? ხელისუფლება უნდა იყოს ქმედითი და გონიერი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბაგრატის ტაძარზე. ეს არის ძალიან კარგი ნიმუში, როგორი პროექტები არ უნდა აკეთოს ხელისუფლებამ. როდესაც ის რემონტებოდა და ლიფტი კეთდებოდა, ქმედითი იყო ხელისუფლება, მაგრამ იყო სრულიად უგუნური, რამე თუ ეს ძეგლი ამოღებული არის იუნესკოს საერთაშორისო კულტურული მემკვიდრეობის სიიდან. ასევე დღეს რომ გავიაროთ ძველ ისტორიულ ქალაქში და ქალაქის ცენტრში, სადაც ქალაქს უნდა ქონდეს ნამდვილად ისეთი იერსახე, რომ ადამიანი მიხვდეს რა ტრადიციებს და რა ისტორიის ქალაქშია. და თეთრი კარკასით ვარემონტებთ და ამას ვეძახით რეაბილიტაციას. პრობლემა არის ყველაზე დიდი პრობლემა არის უცოდინრობა, არაპროფესიონალიზმი, გაბერილი შტატები და ნეპოტიზმი. არ აქვს მნიშვნელობა ვის სახელს უკავშირდება ეს. 5 წელია ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში. გენგეგმის გაკეთება თუ უნდათ 5 წელი იყო, 6 წელი უნდა ბატონო გიორგი? მომდევნო 6 წელი პირდებით? ესაუბრეთ პროფესიონალებს. შენი კამპანია არის მოვიხმოთ, მე არ შემიშლია ხელი ბატონო გიორგი, არც ხმა მაკლია და არც სხვა სიტყვების მარაგი არ მაკლია. ჩვენი კამპანია არის მოვიხმოთ პროფესიონალები პოლიტიკაში. პოლიტიკური ნება, აღმაშენებლის გამზირზე ვისაუბრე არ გავმეორდები. უამრავი რამის გაკეთება შეიძლება ამ ქალაქში. მეორე წრიული გზის გაკეთების ინიციატივა გვაქვს. და უამრავი მსგავსი, თუ კი პროფესიონალებს დავეკითხებით. ერთ წელიწადში შეიძლება გენერალური გეგმა, მაგრამ მაშინ ისე შელებაზე ვერ გასცემთ. დიდი მადლობა. ბატონ გიორგი გოგელაშვილს მიმართავ იგივე კითხვით. როგორ უპასუხებთ ქუთაისელი ამომრჩევლის, ქუთაისელი მოქალაქეების მოთხოვნას და სურვილს, რომ კონდეთ მეტი რეკრეაციული და მწვანე ზონა? მე მოგახსენებთ, რომ არანაირი გამართლება არ აქვს რეკრეაციული ზონების შემცირებას.
უბრალოდ არ შეიძლება, რადგანაც ჩვენ კარგად ვიცით, რომ სოფლიოს ისეთი ქვეყნები, რომლებიც კი ოცნებობენ და ფაქტობრივად უდაბნოებს აქცევენ, გამწვანე ზოლებად, ჩვენთან ეს თვითმომადლებული არის ყველაფერი და ჩვენ თუ ამას ხელოვნურად ყველაფერს გავაჩანაგებთ, ჩვენ ძალიან ცუდი შედეგების წინაშე აღმოჩნდებით. თუმცა მე ძალიან კარგად მახსოვს, როგორ მასობრივად იჩეხებოდა ამას საერთოდ ძალიან დიდი ტენდენცია მიეცა ასეთ ქმედებას ხელისუფლებებისაგან, როგორც წინა, ასევე ახლანდელი ხელისუფლებისგან და თუ კი ჩვენ წინა ხელისუფლების ქმედებას ავიღებთ, ისინი ამართლებდნენ, რომ ჭადრების გადაბელვა მასობრივად რომ მიმდინარეობდა, ეს იყო თითქოს და ჭადარი არის ალერგიული და ადამიანებისათვის, ჯანმრთელობისათვის იყო საშიში, არა და თითოეულ თქვენგანს შეუძლია მიბრძანდეს ბიოლოგებთან, რომლებიც გეტყვიან, რომ მას არავითარი აბსოლუტურად ასეთი თვისება არ გააჩნია. რეკრეაციული ზონების არარსებობას რაც შეეხება ქალაქში, რა თქმა უნდა, ცუდი არის და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ქალაქს თავის დროზე მწვანე ქალაქს ეძახდნენ ქუთაისს და მე კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ ბატონო გიორგი, რომ თუ შეიძლება, ნახდათ გამოიჩინეთ ნება, კეთილი ნება, რომ რაც შეიძლება დაზუსტებით პროფესიონალურად მოხდეს ყველაფრის გაკეთება, ის რაც დღევანდელ სიუჟეტში გავიდა, ეს ნამდვილად გულსატკენი არის და ნამდვილად თითოეულ ქუთაისელს მოხდება გულზე. მოგიწოდებთ მეტი გულისწყლიერებით, მეტი ადამიანურობით და ქუთაისისათვის პატივისცემით მიუდექით ამ საკითხებს და გამოასწორებთ. დიდი მადლობა, ბატონ ზვიად ბაღდავაძეს მიმართავ. ბატონო ზვიად, როგორ უპასუხებთ რას უპასუხებთ ქუთაისელ ამომრჩეველს და როგორ გადაწყვეტთ ამ პრობლემას თუ თქვენ გახდეთ ქუთაისის მერე? პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ძალიან კარგად ვიცნობ ჩვენ ბუხაიძის ქუჩის პრობლემებს, მე და ჩემი მეგობრები გვერდში ვედექით ამ ადამიანებს და რაც შეგვეძლო ჩართული ვართ ამ საქმეში, ანუ ასევე ბერი თევდორეს ქუჩაზე და ასევე ავანგარდში განსაკუთრებით მე თვითონ იქაური ვარ და ვიცი იქ ტრანსპორტის და ყველაფრის პრობლემა როგორც ახსენებენ ეს ბატონები, მაგრამ არ შეიძლება პრობლემა ასე არ გვარდება ბატონებო, ჩვენ მერები ესენი ყველა ძალიან კარგი ადამიანი დგას აქა და ყველას პატივისცემ და ვადასტურებ ჩვენ პატივისცემად. ჩვენ შევცვალეთ 21 მერი 10 წელიწადში, ყველა რეკორდი მოხსენით, ყველანაირი გინესების, მე მგონი არ ვიცი არც ერთი თავმოყარე და ნორმალური ქალაქი ასე არ აკეთებს. ყველა იყო კარგი ადამიანი, ყველას უნდა საქმის კეთება, მაგრამ არ შეიძლება ასე ამ მოტივით, რომ ყოფილ აღმასკომს დაარქვა პრეფექტურა და მერია და მეტი არაფერი შეცვალო იქ. იგივე პრინციპებით მართო ქალაქი, ასე არ იმართება ქალაქი და არც ერთი საქმე არ მოგვარდება ასე. ჩვენ გვაქვს მართვის ეფექტური პროგრამა, ჩვენ გვაქვს პროექტული მართვის პროგრამა იუსტიციის სახლების სტილით, როგორც გაკეთა გიორგი ვაშაძემ და მაშინაც არავის ეგონა თუ იმუშავებდა ეს, მაგრამ 6 თვეში მოხერხდა ამის გაკეთება. ამ პროგრამის ჩაშვება და ახლაც ამდენიმე ევროპული ქვეყანა და ამერიკის ამდენიმე შტატში ჩვენ ვატარებთ ამის პროექტებს და პრეზენტაციებს. ამის გაკეთება გვინდა, ჩვენი ანალოგიური გაკეთება გვინდა თვითმმართველობებში. ქუთაისის მართვისთვის, როგორც გითხარით, არ არის საჭირო ამდენი ადამიანი და ყველა თითოეული ადამიანი, რომელიც იქნება დასაქმებული, იქნება პასუხისმგებელი აი იმ კონკრეტულ პროექტებზე და მათ შორის რეკრეაციაზე განსაკუთრებით. დიდი მადლობა, ბატონ გიორგი ჭიღვარიას მიმართავ. ბატონ გიორგი, როგორ უპასუხებთ, რას უპასუხებთ ქუთაისელ ამომრჩეველს? შეწყდება თუ არა მწვანე ზონების შემცირება და პირიქით გაიზრდება თუ არა რეკრეაციული ზონების ფართობი, თუ თქვენ დაგიჭერთ 21 ოქტომბერს ქუთაისელი ამომრჩეველი მხარს? აუცილებლად შეწყდება ამ მიმართულებით. ჩვენ პირველ რიგში უნდა ვიმუშაოთ გენერალური განვითარების გეგმაზე, რომელიც მოგცემს როგორც უსახური შენობებს აგვაცილებს, ასევე რეკრეაციული ზონების განადგურების შეჩერების საშუალებას მოგცემს. ასევე მინდა გითხრათ, წინა ეთერშიც აღვნიშნე, რომ პარლამენტის თავმჯდომარის გადაწყვეტილებით 21 ჰექტარზე შენდება კულტურული პარკი. ასევე 2019 წელს ნიკიას ნაგავსაყრელი, როდესაც დაიხურება, იქაც უნდა გაშენდეს რეკრეაციული ზონა, ჩვენც თვითმმართველობა აქტიურად ვიქნებით ჩართული ამ მიმართულებით, რადგან რეკრეაციული ზონების შენარჩუნება და გაშენება ეს არის აუცილებელი ჩვენი ქალაქისათვის, ჩვენი შვილებისათვის და ჩვენი მომავლისათვის. ჩვენ გვახსოვს წარსულში აღმაშენებლის ხეივანი, რომელიც გაანადგურა წინა ხელისუფლებამ და ვერ მივიღეთ დღეს რეალურად იქ ვერაფერი. არა და ამ წუთში ამდენი წლის შემდეგ, რაც იქ მოაწყვეს, დღეს იქნებოდა ძალიან სერიოზული გამწვანება, ისეთი ხეები გაანადგურეს, რომ მართლა ეს იყო სერიოზული ვანდალიზმი. ჩვენ პრიორიტეტს მივანიჭებთ ქალაქში გამწვანებას, რეკრეაციულ ზონებს, მოსასვენებელ პარკებს და ასე შემდეგ, რადგან ეს ერთ-ერთი ჩვენი მიმართულებაა და აუცილებელიცაა, რომ შვილებს დაუტოვოთ ჩვენი ქალაქი იყოს ისევ მწვანე. დიდი მადლობა. ბატონ დავით. დიდი მადლობა. თქვენ დავით გოგისვანიძეს მიმართავ. თქვენ როგორ უპასუხებთ, როგორ მოაგვარებთ ამ პრობლემას, თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი? სერიოზული პრობლემა არის ქალაქისათვის. მე უბრალოდ აღნიშნავდი, რომ უკვე 5 წელიწადია, რაც არის ქართული ოცნება
მართლობაში სახელმწიფოს მართავს და ქალაქს და ამ 5 წლის განმავლობაში ჩვენ არც ერთი სერიოზული პროექტი ქალაქის მასშტაბით, მათ შორის რეკრეაციული მიმართულებით არ დაგვინახავს ამ ხელისუფლების მიერ შერჩეული და იდეის დონეზე განხორციელებული. თქვენ იცით რომ პარლამენტის მშენებლობის დროს ზუსტად ევროპული საქართველო აი ის გუნდი რომელიც ბირთვი არის ახლა ევროპული საქართველოსის იმათი იდეა იყო, ჩვენი იდეა იყო, უშუალოდ მეც მონაწილეობდი რა თქმა უნდა, რომელმაც პარლამენტის იდეა შესთავაზა ქუთაისს და შემდგომ რა თქმა უნდა პარლამენტი იქნა აღშენებული. პარლამენტის ირგვლივ უზარმაზარი ტერიტორიაა, როგორც ახლა ბატონმა გიორგიმ აღნიშნა და 5 წლის თავზე რატომღაც ბატონ გიორგის გაახსენდა, რომ ქუთაისის მოსახლეობას ალბათ ეხლა აქვს ზუსტად ის პერიოდი, რომ უნდა დაისვენოს მან. ანუ მეტი პრობლემები აღარ აქვს. ხელისუფლება ვერ გაექცევა იმ პასუხისგებლობას, რომ ქუთაისში რეკრეაციულ ზონებზე ზუსტად რომ მერია გასცემს ახლა მშენებლობის ნებართვებს. ვინც არ უნდა იყოს ის მეპატრონე მშენებლობის ნებართვებს გაცემს ზუსტად ეხლანდელი ხელისუფლება და ბატონი გიორგი ვიცე-გუბერნატორი იმყოფება ახლა ამ წუთში მე მგონი ბოლო დრო. გასაგებია, დიდი მადლობა. მეორე კითხვაზეც მოვისმინეთ ყველა კანდიდატის პასუხი, მოსაზრება, იდეა. ჩვენ შეგვიძლია უკვე ვნახოთ მესამე ვიდეო ამბავი და დავსვათ შემდეგი კითხვა. ჩვენს უკან არსებული რიონისპირა განაშენიანება ეს არის კლასიკური მაგალითი იმისა, თუ როგორი დამოკიდებულება აქვს როგორც ცენტრალურ, ისე ადგილობრივ ხელისუფლებას ქალაქის ისტორიული ნაწილისადმი. ყოველწლიურად ნადგურდება ისტორიულ ნაწილში არსებული ქუჩები, შენობა-ნაგებობები კარგავენ სახეს და ისინი ხდებიან არამიმზიდველი ტურისტებისათვის. ეს სახლები საუკუნეზე მეტი ასაკისაა. აქ იყო სახლები, რომლებიც უკვე დღეს აღარ არსებობს, იმიტომ რომ დაინგრა მოულელობის გამო. სამწუხარო ფაქტია ის, რომ ქუთაისს არ ყავს მთავარი არქიტექტორი. ქალაქში არსებული თითქმის ყველა უბანი, ისტორიული უბანი კრიტიკულ მდგომარეობაშია. იმიტომ რომ შენობები, რომელთა უმრავლესობა კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაშია შესული, კარგავენ თავის სახეს. ეხლა წითელი ხიდს შეხედავთ დგას, მაგრამ აბსოლუტურად მოუვლელი არის. ის რომ გავანათეთ ღამით წითელი ხიდი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი როგორც ეკადრება ამ ისტორიული ხიდს, რომელიც არის პირველი რკინის ხიდი ამიერკავკასიაში, აი ესეთ მდგომარეობაში არის დღეს. ქუთაისს არ ყავს მთავარი არქიტექტორი, ქუთაისს არ აქვს გენერალური გეგმა, ქუთაისი კარგავს ისტორიულ იერსახეს. პრინციპში ეს პრობლემები არ არის მხოლოდ ქუთაისისთვის დამახასიათებელი პრობლემები, ეს პრობლემები დამახასიათებელია საქართველოს ქალაქების უმრავლესობისთვის, მაგრამ როცა ვლაპარაკობთ საქართველოს უძველეს ქალაქზე, ალბათ არ არის გასაკვირი, რომ ეს პრობლემა ქუთაისელებს განსაკუთრებით აწუხებდეს. ამიტომ განსაკუთრებით აინტერესებს ასევე თქვენი პასუხები ამ გამოწვევებზე. ბატონ გრიგოლ ვაშაძეს მიმართავ, როგორ უპასუხებთ ამ გამოწვევას და რას გააკეთებთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი? დიდი მადლობა. უპირველეს ყოვლისა მე მინდა ჩემ პატივცემულ კოლეგას შევახსენო, რომ ქუთაისის საპარლამენტო ქალაქად გადაქცევა მიხეილ სააკაშვილის იდეა, ინიციატივა და განხორციელება იყო. რომელი გუნდი იყო იქ, მე არ ვიცი, რომელი გუნდი საწავიდა, ეს საქართველოს მესამე პრეზიდენტის გაკეთებულია. ზუსტად ისევე, როგორც ეხლანდელი ხელისუფლების გაკეთებულია. არა, ეს არ გონია რომ თქვენ მაგით ეს ხელისუფლებაში ვიყავით, მისი იდეა და ვირას აკეთებდა და ეხლა ამაზე კამაც უნდა ვიწყებთ. თქვენი დრო გაქვთ, მე ჩემი, თქვენს იდეა, მე ჩემსაც ვიტყვი. რაც შეეხება ქუთაისის საპარლამენტო სტატუსს, დღევანდელმა ხელისუფლებამ ის კონსტიტუციიდან ამოიღო. ასე რომ აქ სადაო არაფერი არ არის, ისტორიას ფაქტი უყვარს და სიზუსტე. ხა რაც შეეხება ამ პრობლემებს, ჩვენ უკვე მეოთხე დებატებში ვართ. და რასცინის პიესის ან ანტიკური პიესის არ იყოს, ერთ და იგივეს ვიმეორებთ მეოთხეჯერ უკვე და სიმართლე გითხრათ, თავარზე ავლაპარაკობთ იმაზე, რომ ჯერ ერთი არ შეიძლება ქუთაისს კონდეს 68 მილიონიანი ბიუჯეტი. არ შეიძლება 4 წელიწადში იყოს დახარჯული 273 მილიონი ბიუჯეტი ისე, რომ მატერიალური კვალი არ იყოს არსად ამ დახარჯული თანხების. არ შეიძლება
რომ არ შეიძლება რომ ბიუროკრატიაზე ეხარჯებოდეს ბიუჯეტის თითქმის 1/3 და ამაზე შემდეგზე გიპასუხებთ მე თქვენ. აქედან მოდის ყველა დიდი მადლობა. ბატონ გია ბახტაძეს მიმართავ, რას გააკეთებთ ბატონ გია ამ პრობლემის მოსაგვარებლად, ამ პრობლემების მოსაგვარებლად თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი? აუცილებელი არის გამოიჩინო ნება. თუ კი იქნება ნება კეთილი ხელისუფლებისგან, მაგ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, მაგ საკითხის მოგორება შეიძლება. და ის რაც თქვენ ამბობთ, ეს მხოლოდ ქუთაისის პრობლემა არა, ესაა ყველა დიდი ქალაქის პრობლემა, მაგრამ მე ვიტყოდი რომ ეს პრობლემა წლების განმავლობაშია მიდის, ეს პრობლემა არ გვარდება და დამოკიდებულია მხოლოდ ამ პრობლემის მოგორება იმ პიროვნებებზე, რომლებიც საკუთარ ქალაქზე ფიქრობენ და საკუთარ ქალაქზე გული შეტკივად ისე როგორც საკუთარ ოჯახზე. სხვა გამოსავალი აქ არ არის, თორემ დღეს საუბარი ყოველ მერობის კანდიდატიდან რომ მე ამას ვიზამ, მე ასე ვფიქრობ რომ არ არის თქვათ გამართლებული, რადგანაც პერსპექტივაში ღმერთმა უწყის ვინ რას იზამს. თუნდაც პატივცემულად წინა გადაცემაში რუსთავორზე ვიყავი და მე ვთქვი რომ რაც შეეხება წყალმომარაგებას, რაც შეეხება კანალიზაციას, თორსა ეს ფინანსდება ცენტრალური ბიუჯეტიდან, ქალაქის მერიას ფაქტობრივად არავითარი როლი მათ შორის დამკვირვებლის როლის კი არ გააჩნია. მაგ შემთხვევაში მე ვერ ვიტყვი როგორც ქალაქის მერი, როცა მოვალ რომ მე ამას ვისამ, რომ ჩემ ხელში ეს ასე დამთავრდება. და იქ დააყოლა ნაციონალური მოძრაობიდან იყო ბატონი გრიგორ არის იყო ბრეგაძე იყო თუ არ ვცდები ბესო იყო რომელმაც თქვა რომ ეს უნდა გადმოვიდეს ქალაქის ბიუჯეტში და ამ შემთხვევაში ქალაქის მერი ამას მიხედავს როცა 2006 წელს ეს ქალაქის ბიუჯეტის ხელში იყო ნაციონალების დროს გადავიდა ცენტრალურში და მე არ გამიგონია ის მერიც იყო მერობის მოადგილეც იყო რომ მისგან რაიმე საკითხი ასე დასრულიყო. დიდი მადლობა ბატონ სამსონ გუგავას მიმართავ. ბატონ სამსონ, თქვენ რას გააკეთებთ ამ პრობლემების მოგვარებისთვის თუ თქვენ გახდებით მერი? მოგახსენებთ, უპირველესად ეს პრობლემა და არა მარტო ეს პრობლემები რო დაიძლიოს, რეალურად თვითმმართველობას უნდა გქონდეს რეალური თვითმმართველობა. რეალობას თვალი რო გაუსწოროთ, ადგილობრივ თვითმმართველობას არანაირი მიზერული საკუთარი ფინანსები გააჩნია, შესაბამისად ძირითადი ბიუჯეტის შემსები არის ცენტრალური ბიუჯეტი და გამონათქვამის არ იყოს ვინც ფულს იხდის, მუსიკასაც ის უკვეთავსო, შესაბამისად როდესაც ცენტრალური ხელისუფლება ამ ტრანსფერებს ახორციელებს, იქვე აყოლებს დავალებებს. ამდენად ადგილობრივი თვითმმართველობა და ადგილობრივი მმართველები უძლურები არიან რაიმე თვითინიციატივები განახორციელონ, ეს ალბათ იმის ბრალია წინა რეჟიმების და მოქმედი რეჟიმის პირობებში თვითმმართველობამ დაკარგა სახე და ფუნქცია და ჩვენ დიდი ისტორიაც არ აქვს თვითმმართველობის. შესაბამისად, პირველ რიგში უნდა გაძლიერდეს თვითმმართველობა, თვითმმართველობამ უნდა შეძლოს და მოიპოვოს დამატებითი ფინანსები და არ იყოს მიბმული მხოლოდ ცენტრალური ბიუჯეტის დონაციას, ამდენად, როდესაც საკუთარი გადაწყვეტილებების მიღება შეიძლება ადგილობრივ მმართველს, კონკრეტულ გადაწყვეტილებებს მიიღებს იმ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაზე. თქვენ იცით თუ არა, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში რო დავაჯამოთ, ალბათ მილიარდ ლარამდეა დახარჯული ქუთაისის პირობებში, მაგრამ ხელშესახები რაიმე, როგორც სიუჟეტში ვნახეთ, არაფერი არ. დიდი მადლობა ბატონ ალუდა გოგლიჩიძეს მიმართავ. ბატონ ალუდა, ისტორიული იერსახე ეს არ არის მხოლოდ ესთეტიკური ღირებულება, ასე ვთქვათ, ეს არის ტურისტული ინტერესი და ტურისტული ინტერესი თავის მხრივ განსაზღვრავს შემოსავალს ქალაქისთვის. რას გააკეთებ? კონკრეტული ნაბიჯები. კონკრეტულ ნაბიჯებს გადადგამთ, რომ ქალაქმა შეინარჩუნოს ტურისტული მიმზიდველობა. აი მართლობის პრინციპის ზირეული შეცვლის ფონზე ჩვენ გეგმავთ, რომ კერძო სექტორის და საჯარო სექტორის თანამშრომლობის პრინციპი ამ შემთხვევაშიც გამოვიყენოთ და ისტორიული ძეგლები, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები არ იყოს უბრალოდ ძეგლებად, ისინი უნდა იქცეს ქალაქის განვითარების აქტიური ინსტრუმენტად. ამის მაგალითი არსებობს ძალიან ბევრი, უბრალოდ ამას უნდა პოლიტიკური ნება და პროფესიონალიზმი, კვლავ ამას უნდა გაუსვა ხაზი. მე ვისაუბრე უკვე იმ ასე ვთქვათ რეაბილიტაციაზე, ეგრეთ წოდებულზე, რომელიც ახლა მაგალითად ცენტრალურ უბნებში ხორციელდება, სადაც ფაქტობრივად ვანადგურებთ. თამარ მეფეზე თუ კი დავდგებით აი ჩინურ სახლთან გვერდით, ერთ მხარეს კერძო საკუთრებას არემონტებს მესაკუთრე და მეორე საპირისპირო მხარეს, ქუჩის მეორე მხარეს არემონტებს მუნიციპალიტეტი. აი უნდა ნახოთ როგორი ხარისხით აკეთებს და მიდგომით კერძო მფლობელი
და როგორ ანადგურებს ფაქტობრივად იმ ტერიტორიას, იმ უბნის სახეს მუნიციპალიტეტი. ეს არის ყველაზე კარგი ილუსტრაცია. გამოსავალი სულ სხვა რამეში არის, რომ ქალაქმა უნდა ქონდეს გრძელვადიანი ხედვა და მაგალითად, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ქუთაისი უნდა ვაქციოთ ყველაფერთან ერთად ახალგაზრდულ დედაქალაქად ისტორიული მემკვიდრეობის შენარჩუნების ხარჯზე, როცა ვამბობთ, რომ ტრანსპორტი უნდა გამოვიყენოთ რეკლამისთვის, იმ ბრენდირებაში ზუსტად ისტორიული მემკვიდრეობა და კულტურული მემკვიდრეობა უნდა ვაჩვენოთ. ეს ყველაფერი შესაძლებელია, თუ სისტემური მდგომას გამოვიყენებთ და გვექნება პროგრამული. დიდი მადლობა. ბატონ გიორგი გოგელაშვილს მივმართავ. ბატონ გიორგი, ხოთაშორის ჩვენ ბაგრატის ეზოში ვართ, ბაგრატის რეაბილიტაციაზეც თავის დროზე ძალიან ბევრი დისკუსია იყო საჭირო ასეთი რეაბილიტაცია თუ არ იყო საჭირო ასეთი რეაბილიტაცია. ეს კითხვა ამჯერად დავტოვოთ მომავლისთვის, ასე ვთქვათ. თქვენ რას გააკეთებთ კონკრეტულად, თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი, იმისთვის რომ ქუთაისმა შეინარჩუნოს ისტორიული იერსახე? ქალაქისათვის უმნიშვნელოვანესი არის ისტორიული იერსახის შენარჩუნება უპირველეს ყოვლისა. ამაზე უნაზრუნავდეს ადგილობრივი თვითმმართველობა, რა თქმა უნდა, მაგრამ სიუჟეტში ნახსენები იყო, რომ ძალიან ბევრი არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებთან მიმართებაში ადგილობრივი თვითმმართველობის დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, ცოტა ფაქიზი უნდა იყოს და პლუს ამას ნებისმიერი ცვლილება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთან, რომელიც ხორციელდება, მე რამდენადაც ვიცი, ეს შეთანხმებული უნდა იყოს თვითონ კი ბატონო და ამის შემდეგ უნდა მოხდეს ცვლილება, მაგრამ აუცილებელი არის ინტენსიური მუშაობა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებთან მიმართებაში. ანუ რა ხდება, არასაკმარისი ცნობადობა არის თუ რა ძეგლები გვაქვს ჩვენ, რომ ტურისტებისათვის მიმზიდველი გახდეს. ასევე ქუთაისისათვის ყველაზე მეტი რისკი, რომელიც არის გამოაჩინა ბოლო მოვლენებმა, მე გეტყვით ფაქტს, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია არსებული ტერიტორიები, როდესაც ეკონომიკის სამინისტრო თვითონ ასე ვთქვათ თვითნებურად ცემს იმ ადგილებს და ტერიტორიებს სხვადასხვა შენობების ასაგებად. მაგალითი არის მოედანზე, ცენტრალურ მოედანზე ჩვენთან მაკდონალდსის მშენებლობა, რომელიც აბსოლუტურად არ ჯდება არქიტექტურულ კომპლექსში, ეწინააღმდეგება და ამოვარდნილი არის სრულიად. აი სწორედ ამ მიმართულებით არის სამუშაო, ჩვენ ვიმუშავებთ ამ მიმართულებით და დღევანდელ ხელისუფლებასაც მოუწოდებ, რომ ამ მიმართულებით წარემართათ თავიანთი საქმიანობა. დიდი მადლობა. ბატონ ზვიად ბაღდავაძეს მიმართავ. ბატონ ზვიად, ჩვენ რიონისპირა სახლები ვნახეთ სიუჟეტში და ეს სახლები პრინციპში არის გადასარჩენი. როგორ გადაარჩენთ ამ და სხვა სახლებს, რომლებიც განადგურების წინაშე შეიძლება დადგნენ? კი ბატონო, ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად ამ საქმეში, როგორც თქვენს ბატონებმა, აუცილებელია კულტურული მემკვიდრეობის სამსახურების ჩართვა და ექსპერტების ჩართვა და ასევე ადგილობრივი მოსახლეობა, რომელთა შემოსავლის მთავარი წყაროა ეს ამ უბანში, მაგალითად, სადაც ჩვენ ვიმყოფებით. ახლა დღეს ხოთაშორის წყალი არ არის, მაგრამ არა უშავს, ამ ხშირად არ არის წყალი. მთავარი ის არის, რომ ტურისტებისთვის იყოს მიმზიდველი და აუცილებლად შევინარჩუნოთ ის სახე, რის საყურებლადაც, რის სანახავადაც მოდის ის ტურისტი საქართველოში. სიუჟეტში ითქვა, რომ ქალაქს არ აყავს არქიტექტორი. ქალაქს აყავს ძალიან კარგი არქიტექტორი, ერთი პატივცემული გივით ოდაძე, თუ ვიცით, ორგზის ღირსების ორდენოსანი, კარს აქვს ძალიან ბევრი პროექტები ქუთაისში. მე არ ჩამოვთვლი მათ სახელებს, ყველამ ვიცით. და აქვს ძალიან ამბიციური და ისეთი პროექტი თამარის კოშკის, რომელსაც ჩვენ წარმოვადგენთ მოსახლეობას და ვიტყვით, რომ ხელისუფლებასთან ერთად, ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად გვინდა გამახორციელოთ აი ეს დიდი პროექტი, რომელიც ქალაქს მთლიანად შეუცვლის ფუნქციას. ფუნქცია არის მთავარი, რაც აკლია ჩვენს ქალაქს, რაც ინდუსტრია დაინგრა, მას შემდეგ ფუნქცია დავკარგეთ ფაქტიურად. და რაც შეეხება ამ ტერიტორიას, რომელიც ახლა ჩვენ ვაჩვენეთ, აუცილებელია გარემონტება, კიდევ ვიმეორებ, აუცილებელია არქიტექტურის სერიოზული სამსახური, რომელიც იქნება უფრო მაღლამდგომი, ვიდრე ნებისმიერი კანონი თუ უკანონობა ქალაქში. არქიტექტურის სამსახური პირველ რიგში უნდა იდგეს მაღლა. დიდი მადლობა, ბატონ გიორგი ჭიღვარიას მიმართავ. ბატონ გიორგი, მოკლედ გითხავთ, შეინარჩუნებს თუ არა ქუთაისი ისტორიული იერს და გახდება თუ არა ის კიდევ უფრო მიმზიდველი ტურისტებისთვის, თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი 21 ოქტომბერს? ქუთაისმა ისტორიული იერსახე უნდა შეინარჩუნოს. ეს ჩვენი ვალდებულებაა თითოეული ქუთაისელის და ვფიქრობ თითოეული ქართველის. ჩვენთვის აუცილებლად პრიორიტეტული იქნება ზუსტად რიონის სანაპირო. ეს საკმაოდ თანხებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ჩვენ ცენტრალურ ხელისუფლებასთან მოლაპარაკებების შედეგად შევძლებთ, რადგან ტრანსფერები უნდა გაიზარდოს და რიონის სანაპიროს განვითარებაზე აუცილებლად ვიზრუნებთ. ეს არის
როგორც ისტორიული სახის შენარჩუნება, ასევე არის ტურიზმისათვის აუცილებელი, რადგან ჩვენ უყურებთ, რომ ჩვენს ქვეყანაში ყოველ დღე ტურისტები მატულობენ, აუცილებელი არის, რომ მათ დახვდეს შესაბამისი ინფრასტრუქტურა. უფრო წინ უნდა წავიდეთ ამ კუთხით და ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმები, თუ როგორ რა უნდა განვავითარავთ. ასევე მიუხედავად იმისა, რომ აი ჩვენ ამ წუთში ერთი გუნდი ვართ და მოქმედი მერი ბრძანდება და მერიაში გახლავთ არქიტექტურის და ზედამხედველობის სამსახური ერთად და მათი ხედვა იყო ასეთი, ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებლად ეს სამსახური უნდა გაიყოს. რადგან არქიტექტურის სამსახური უნდა იყოს ცალკე, რომელიც ემს ნებართვებს და ზედამხედველობის სამსახური, რომელიც აკონტროლებს, უნდა იყოს ცალკე. ამას აუცილებლად გავაკეთეთ. ასევე ჩვენთვის, როგორც აღვნიშნეთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქუთაისს დაუბრუნდეს თავისი ისტორიული ნიშა, რაც ჰქონდა. ქუთაისი იყო კულტურული საგანმანათლებლო ქალაქი ისტორიულად და ამას ქართული ოცნება, ქართული ოცნების მართვის პირობებში ჩვენ ამას შევძლეთ. პარალელურად გვეხმარება უნივერსიტეტი, მასშტაბური მშენებლობა, როგორც აღვნიშნეთ და მივახცევთ იმას, რომ არა მარტო საქართველოში, არამედ სამხრეთ კავკასიაში იყოს ქუთაისი კულტურული საგანმანათლებლო კერა. დიდი მადლობა ბატონ დავით გოგისვანიძეს მიმართავ. რას გააკეთებთ კონკრეტული ნაბიჯები თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი ისტორიული ერის შესაძლებლობა? თვითმმართველობამ უნდა შეძლოს, რომ კულტურული იერსახე და ისტორიული იერსახე ქალაქი შეინარჩუნოს. სამწუხაროდ ეხლანდელ თვითმმართველობას აბსოლუტურად არ გააჩნია კომუნიკაცია ცენტრალურ სტრუქტურებთან. ამ კუთხითაც მე ვფიქრობ, რომ ქუთაისმა უნდა შეძლოს და თავის მეზობელ მუნიციპალიტეტებთანაც უნდა იქონიოს კომუნიკაცია, რათა ძალიან ბევრი ისტორიული და ტურისტული ცენტრი განთავსებული არის როგორც ქუთაისში, ასევე ქუთაისის ირგვლივ, მაგრამ თვითმმართველობას ეხლა ამ წუთში არ გააჩნია ნება იმისათვის, რომ თანხები საკუთარი ბიუჯეტიდან გამოყოს, ან ცენტრალურ ხელისუფლებას შეაწუხოს და მიხედოს, თქვათ, იმ სარეაბილიტაციო ობიექტებს, რომელიც აუცილებლად და სასწრაფოდ სჭირდებათ რეაბილიტაცია. ამ წლების განმავლობაში, 5 წლის განმავლობაში, არც ერთ ისტორიულ ობიექტს ხელისუფლების მხრიდან ყურადღება არ მიქცევია. ჩვენ გვაქვს მაგის გამოცდილება და რა თქმა უნდა ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ქუთაისი ეს უძველესი ევროპული ქალაქი ნამდვილად ევროპისთვის საამაყო ქალაქი იყოს და ტურისტებისთვის პირველ რიგში მიმზიდველი და საყურადღებო ქალაქი გახდეს. დიდი მადლობა ბატონ გოგიწულაიას მიმართავ. ბატონ გოგი, თქვენ რას გააკეთებთ ამ პრობლემის მოსაგვარებლად? მინდა გითხრათ, რომ მე 4, 5, 6 წლის წინ მაგ ამ თემებზე ნაყვირალი, ნაჩხუბარი, წერილი ნაწერი, მოთხოვნები გაკეთებული და მინდა გავიხსენო შაშანდელი წელი 2016 წელი, როდესაც საპარლამენტო არჩევნები იყო, მახსოვს ხელისგულები ქონდა სამსო დატყავული, სამივე მაჟორიტარ დეპუტატს და მურღულიას გენერალურ გეგმა დავწერეთ ასეთი და ოპოზიცია არ დაესწრო, არ მოგვისინაო, შაშალაც მასზე კვირდებოდნენ გენერალურ გეგმას, ხელისგულები დატყავული ქონდათ. სამივე მაჟორიტარ დეპუტატს მისვენ არ უკითხიათ, სადაა გენერალურ გეგმაო, საერთოდ არ გახსენებიათ მისვენ ქუთაისს. ქუამეიგენ ხმარებიდან, რომ ქუთაისთან არ მეეჭვეროთ თბილისში ვინმესო, ჩვენ მაჟორიტარ დეპუტატებს. ანგრევენ, ანადგურებენ, სახეს უკალგავენ, გადააქცევთ ფულით, ფულად იყიდება ყველაფერი, ქუთაისის ისტორიული ზონაც, ქუთაისის ღირსებაც და ყველაფერი აბსოლუტურად რა. ეს უნდა დამთავრდეს. ამასთან მე დღეს არ ვამბობ, ბევრიდან გასხვავებით. მე ამას ვამბობდი 6 წლის წინ. წერილი მაქვს 1000-ობით მიწერილი მერიისთვის. შეგიძლია მივძანდეთ და ნახოთ. ეს უნდა დამთავრდეს, რაზეა საუბარი. და მინდა ახლა ქუთაისის სახეს შუადაშორის ახლა დღეს ვიდოდა მე თქო არის რაც ახლა ქუთაისდება ეს გარე გამოტანილი ვაჭრობა. არჩევნების წინ მოაგვარებენ, არჩევნების მერე დიდი მადლობა. გეკნებათ კიდევ დრო დაასრულოთ თქვენი აზრი. სამივე ვიდეო ამბავზე, უпростоრად ვიდეო ამბიდან გამომდინარე კითხვაზე მოვისმინეთ კანდიდატების მოსაზრებები და პასუხები. ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ უკვე შემდგომ ეტაპზე, თუმცა მანამდე მაყურებელს შევახსენებ, რომ თქვენ შეგიძლიათ არა მხოლოდ გვიყუროთ, არამედ ასევე გვისმინოთ პირველი არხის რადიო ეთერით. ახლა კი მე ვფიქრობ, ჩვენი დებატების ყველაზე საინტერესო ნაწილი დგება. ჩვენ თითოეულ თქვენგანთან გვაქვს ინდივიდუალური კითხვა, რომელიც თქვენი საარჩევნო პროგრამიდან, საარჩევნო სლოგანიდან, მესიჯიდან, პოლიტიკური ბიოგრაფიიდან, ან ისევ და ისევ ქუთაისის მწვავე პრობლემებიდან გამომდინარეობს. ბატონ გია ბახტაძეს მივმართავთ პირველი ინდივიდუალური კითხვით.
ბატონო გია, თქვენ არაერთხელ გითქვამთ და დღესაც განაცხადეთ, რომ ქუთაისის პრობლემები პრინციპში ქუთაისში ვერ მოგვარდება და ეს პრობლემები არის ეროვნული მასშტაბის პოლიტიკის მოსაგვარებელი და ძალიან მთელი ქვეყნის პრობლემებია. თუ ეს ასეა, მაშინ როგორ შეძლებთ თქვენ ქუთაისის მერის პოზიციიდან ამ პრობლემების მოგვარებას? თუნდაც გახდეთ ქუთაისის მერი და დაგიჭიროთ მხარი ქუთაისელმა ამომრჩეველმა. მადლობა. მე ვთქვი ის გლობალური პრობლემები, რომელიც აწუხებს ქუთაისს, რომელიც აწუხებს მთელ საქართველოს. რომ მხოლოდ ქუთაისის ფონზე ამ პრობლემების თავიდან ბოლომდე მოგვარება შეუძლებელია. და ქუთაისის მერი თუ კი იქნება ის პრინციპული და ქუთაისზე შეყვარებული კაცი, ის გადაჭრის იმ ელემენტარულ პრობლემებს, რომლის გადაჭრაც ქუთაისის მერია დღეს არ შეუძლია და მოსახლეობას იმ გაჭირებულ ხალხს, თუ კი ვინმე ახლობელი მეგობარი ან ათესავი, ან ვინმე ლობიში თუ არ აყავს იქ, ან ვინმე რაღაც ინტერესიდან გამომდინარე თუ კი არ ეხმარება, ჩათვალეთ, ყველა სურვილი აქვს დაკარგული მერიაში მისვლის და საკუთარი საკითხების და პრობლემების დაყენების. მე უბრალოდ მინდა ახლა გამოვიყენო შემთხვევა და ერთი კითხვა მივცე ოცნების ქალაქის მერობის კანდიდატს და ყველა ფაქტიურად ოცნების დებუტატობის კანდიდატებს თუ მხარდამჭერებს. აი, როდესაც აგერ რამოდენიმე დღის წინ ჩატარდა საფრანგეთში კვირიკაშვილი იყო ჩასული თუ არ ვშტები, რაღაც პრეზენტაცია იყო ღვინოების და იქ იყო ჩატანილი ქართული დასმაგ სურთ უნდა იჩქაროთ, რადგან 30 წამი გაქვთ და უნდა მოასწროს მაშინ პასუხის გაცემაც. და ბორდოში იყო ჩასული და ქვევრი იყო და ქვევრი გამოაცხადეს 8000 წლის გამო ყოფილა თურმე როგორც კვირიკაშვილი ბრძანებს ქართული იდენტობის ნაწილი. თუ კი ქვევრი ქართული იდენტობის ნაწილია და არის კიდე რაღაც შემადგენელი, მაგ შემთხვევაში როცა აცხადებს უკვე პარლამენტის თავმჯდომარე, რომ მისთვის მიუღებელია ქართული ცნობიერება, ამ ორივე შეთავსება ერთად როგორ ხდება და ამას როგორ ღებულობენ თვითონ ისინი, მათი მომხრეები. თუ კი გასაგებია, მე დაგიმატებ მცირე დრო, რომელიც შემმა რეპლიკამ წაიღო. ბატონო სამსონ, თქვენ აცხადებთ, რომ თქვენი პარტიის ღირებულება და ორიენტაცია, თქვენი პარტია ორიენტირებულია უფასო ჯანდაცვაზე და უფასო განათლებაზე. ქუთაისისთვის თუ გაქვთ კონკრეტული პროგრამა, ექნება თუ არა ქუთაისელებს უფასო ჯანდაცვა და უფასო განათლება, იმ შემთხვევაში თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი? აუცილებლად. უპირველესად ჯანდაცვის პროგრამები, რომლითაც დღევანდელი ხელისუფლება გარკვეულწილად ამაყობდა და უკვე შეასუსტეს იგივე რიხით არ საუბრობენ, ნამდვილად ვერ უზრუნველყოფს საზოგადოების იმ დიდი ფენის, იმ დიდი ნაწილის, რომელიც დიდ გაჭირვებაში იმყოფება სრულ სერვიზის მიწოდებას, ამდენად ჩვენ საპროგრამო წინადადებებში არის მოცემული და ამის გაკეთება ნამდვილად ძალუძს ქალაქს. ეს არის უფასო მუნიციპალური საავადმყოფო, რომელიც უზრუნველყოფს იმ ადამიანთა, იმ მომხმარებელთა წრეს, რომლის შემოსავალი წლიურად 40000 ლარზე ნაკლებია, თითეული ადამიანისთვის დიაგნოსტიკიდან სრულ გამკვდნებამდე. ეს არის სახელმწიფოს უმთავრესი მოვალეობა, გადაარჩინოს და უზრუნველყოს ადამიანის სიცოცხლის უფლება, რაც წართმეული აქვს დღეს, იმდენად რამდენადაც ადამიანები მიტოვებული არიან ღვთის ანაბარა, მათ არ აქვთ სამუშაო ადგილები. ქუთაისში ვარ დღეს და ქუთაისის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი გადახვეწილია ქვეყნიდან იმისათვის, რომ არჩინონ საკუთარი ოჯახები. ეს არის ტრაგედია ამ ქალაქისა, რაც შეეხება განათლებას. ჩვენ საპროგრამო ინიციატივებში მოცემულია ასევე სკოლამდელი აღზრდა და ბუნებრივია მიხედული იქნება და მას დამატებით საბავშვო ბაღებით შეემატება, მაგრამ გვაქვს საინტერესო ინიციატივები სტუდენტებისთვის, საუკეთესო აკადემიური მოსწრების სტუდენტებს. დიდი მადლობა. ამოიწურა თქვენთვის განკუთვნილი დრო. ბატონ ალუდა გოგლიჩიძეს მიმართავ. ბატონ ალუდა, თქვენ აცხადებთ, რომ თვითმმართველობა დღეს მხოლოდ ფორმალურად არსებობს ქუთაისში და მთლიანად საქართველოში. თუ ასეა, როგორ შეძლებთ იმ დაპირებების და იმ პროგრამის შესრულებას, რომელსაც პირდებით ქუთაისელ ამომრჩეველს? ცოტა კორექტირება შევიტან ფორმულირებაში. ჩვენ ამბობთ, რომ
რა თქმა უნდა, ზოგადად ხელისუფლებას აქვს თვითმმართველობების შესუსტების პოლიტიკა, ეს 7 თვითმმართველი ქალაქის გაუქმებითაც ძალიან კარგად გამოვლინდა, მაგრამ არის ქალაქში საკითხები, რომლებიც არსებული რესურსის, არსებული პოლიტიკური რესურსის, ფინანსური რესურსის პირობებში შეიძლება მოგვარდეს და გაკეთდეს. არის საკითხები, რომელიც ბუნებრივია ცილდება მუნიციპალიტეტის კომპეტენციას და ამას ჭირდება ეროვნული პოლიტიკის დონეზე საკითხის დაყენება. სწორედ აქ არის გასაღები, რომ ქალაქს ჭირდება პოლიტიკურად აქტიური მერი და პოლიტიკური გუნდი, რომელიც არ მოერიდება პოლიტიკურ დღისესხის საკითხების დაყენებას, ასევე უარს იტყვის იმ საბჭოურ დირექტიულ მმართველობას, რომელთაც ინერციით მოდის ქალაქი და ქალაქი მილევად რეჟიმშია. ემიგრაციის ხარისხი არის ძალიან მაჩვენებელი, კატასტროფული და სხვა ინდიკატორი, რომელიც არ უნდა ჩამოვთვალოთ, ეხლა დროის კარგვა იქნება. ასე რომ, რა თქმა უნდა, არის საკითხები, რომელიც ქალაქში უნდა მოგვარდეს და ამას ჭირდება მტკიცე პოლიტიკური ნება პირველ რიგში, პროფესიონალები და შემდეგ რა თქმა უნდა ჯანსაღი დიალოგი საზოგადოებასთან, გულწრფელი დიალოგი საუბარი მოსახლეობასთან. ამიტომ არის ჩვენი დევიზი სწორად შენების დროა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ უნდა ავაშენოთ სახელმწიფო ინსტიტუციების სწორად, რომ შემდეგ მიიღოთ მოსახლეობამ ხარისხიანი სერვისები და ხარისხიანი გარემო. დიდი მადლობა გიორგი გოგელაშვილს მინდა სწორედ მიგრაციასთან დაკავშირებით გვაქვს კითხვა თქვენთან ბატონო გიორგი თქვენ ამბობთ რომ ქუთაისი მიგრაციის გამო მოსახლეობიდან იცლება და ქუთაისში რეალურად იკლებს მართლაც მოსახლეობა ბოლო რამდენიმე ათეული წელია თქვენ როგორ შეაჩერებთ ამ პროცესს და რას გააკეთებთ იმისთვის რომ ქუთაისელები დაბრუნდნენ ქუთაისში მოგახსენებთ ნამდვილად იკლებს ქუთაისის მოსახლეობის რაოდენობა თუ კი 99 წლის მონაცემებით 222000 ადამიანი ცხოვრობდა ქუთაისში დღესდღეობით მოგეხსენებათ რომ 157000 მაცხოვრებელიღა არის დარჩენილი ეს დინამიკა კლებაში მიდის ამისათვის აუცილებელია ქმედითი ნაბიჯების გადადგმა ქუთაისის პოტენციალი პრიორიტეტების განსაზღვრა თუ რით შეიძლება ქალაქში დავასაქმოთ ადამიანები რით შეიძლება შევაჩეროთ მიგრაცია და რა მხრივ ძირითადად ჩვენ გვესახება ეს რომ ქუთაისს აქვს სერიოზული ტურისტული პოტენციალი, რომლის ამ პოტენციალის ცნობადობა ჯერჯერობით არის აუთვისებელი. აუთვისებელი არის ასევე ყველა ის აბსოლუტურად წერტილები, რომელიც ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას თან მოსდევს. ეს არის თამდევი პროცესი. ანუ რა ხდება, ლოკალურად მხოლოდ ტურიზმის განვითარება ქუთაისში ეს არ შეიძლება განვიხილოთ. ეს შესაძლებელია განვიხილოთ ერთიან კონტექსტში, მთლიანად იმერეთის მხარესთან ერთად, რადგანაც კარგად ვიცით, რომ ქუთაისს გარშემო აკრავს უამრავი სოფლები, რომლებსაც შეუძლია ქუთაისის მომარაგება იმ ნატურალური პროდუქტებით, რომლისკენაც აი დასავლეთის და უცხოელი ტურისტები მიისწრაფვიან. ასევე მინდა ერთი რამ თქვა, აუცილებელი არის ინფრასტრუქტურის განვითარება. სამწუხაროდ ჩვენ აი დღევანდელ დღემდე ქალაქს არ გააჩნია და არ აქვს ინფრასტრუქტურული ქსელის რუკა, ანუ მიწისქვეშა და მიწის ზედა რუკა თუ როგორ უნდა გაკეთდეს ინფრასტრუქტურული პროექტი. ანუ რა ხდება? როდესაც ხდება გზის რეაბილიტაცია, თუ რა არის, აი მიწისქვეშა კომუნიკაციები ეს არ იციან, ეს შემდეგ ჩდება და აი ისე პრობლემები უამრავი არის მაგალითი, როდესაც სამშენებლო კომპანიების საათმეტ პრობლემებს ამათ. დიდი მადლობა. ბატონ ზვიად ბაღდავაძეს მიმართავ. ბატონ ზვიად, კანდიდატებმა უკვე რამდენჯერმე ახსენეთ ინდუსტრია და ქუთაისი, რომელიც ერთდროს ინდუსტრიის მშენებელი ქალაქის სახელით იყო ცნობილი. დღეს პრინციპში ამ ინდუსტრიის უდიდესი ნაწილი გამქრალია. თქვენ ამბობთ, რომ უბრალოდ სთავაზობთ ქუთაისელებს, რომ ძველი ფაბრიკა, ქარხნების შენობები და ტერიტორია ინვესტიციების მოზიდვის მიზნით გაიყიდოს. როგორ ფიქრობთ, უბრალოდ რატომ ფიქრობთ, რომ ეს შეიძლება იყოს საუკეთესო გამოსავალი და მაგალითად იმასთან შედარებით, რომ შეიძლება ჯობდეს, ხომ არ ჯობია, არ ვიცი, ასეთი იდეაც არსებობს, ამ ფაბრიკა ქარხნების რეაბილიტაცია. კი ბატონო, მე მორწმუნე კაცი ვარ, მაგრამ ნამდვილად არ მჯერა, რომ რომელიმე ხელისუფლება, რომელიმე ჩვენგანი შეძლებს მიცვალებულების აღდგენას. ის ფაბრიკა ქარხნები აღარ არსებობს და ძალიან დიდი ხანია სხვათა შორის, ბევრი გასხვისებულია და ბევრი არის საშინელ მდგომარეობაში რა. მე როცა მაგას ვამბობდი, გულისხმობდი უფრო მეტად იმ მიწის ნაკვეთებს და ტერიტორიებს, რომელზეც არსებობდა თავის დროზე ეს ქარხნები რა და ნანგრევები. ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს იმისი, რომ ინვესტორის არ უნდა შეგვეშინდეს. ჩვენ ადამიანი, რომელიც ფულს დახარჯავს ჩემ ქალაქში იმისთვის, რომ შექმნას პროდუქცია, სერვისი თუ მომსახურება და იქ დაასაქმოს ადგილობრივი კადრები და
შემოსავალი გაჩნდეს ქალაქში და გაჩნდეს სამუშაო ადგილები, ჩვენ ამისი არ გვეშინია. არის ეს მასთან დაკავშირებით აღნიშნეთ, რომ ზოგიერთი ამბობს, რომ არ შეიძლება იმის გასხვისება და არ შეიძლება და ვიღაცები გვიტევენ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ვაგას ყველაფერს კანონი უნდა არეგულირებდეს და უნდა არეგულირებდეს სამართალდამცავი ორგანოები, მაგრამ იმას, რომ ჩვენ გვინდა სამუშაო ადგილები შექმნა ჩვენი მოსახლეობისთვის და მოქალაქეებისთვის, ამას აუცილებლად ჭირდება ინვესტორი, იმიტომ რომ დამთავრდა სოციალიზმი და სოციალისტური სახელმწიფო არა ვარ ჩვენ მოგეხსენება და ჩვენ სოციალური პროგრამები თვითონ გვაქვს მხოლოდ რამდენიმე რა, მათ შორის ის იყო, რომ ჩვენს პარტია სახალხო-საქართველოს, მათ შორის იყო გათანაბრება ქალისა და მამაკაცის საპენსიო ზღვარის. თორე ჩვენ არა გვაქვს ისეთი სოციალური პროექტები, ჩვენ გვაქვს მთლიანად დამოკიდებული საბაზრო ეკონომიკაზე, ადამიანებს მივცეთ საშუალება თვითონ მართონ თავისი ბიზნესი, თვითონ შეიძინონ, ააშენონ და დასაქმდნენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ გიორგი ჭიღვარიას მიმართავ. ბატონ გიორგი, თქვენ ამბობთ, რომ ქუთაისი არის ევროპული ქალაქი. თუმცა ევროპული ქალაქი ალბათ გარდა ტურიზმის განვითარებისა, ასევე გულისხმობს ინდუსტრიის განვითარებას, განათლების და მეცნიერების განვითარებას და სოციალურ ინვესტიციებს. გაქვთ თუ არა კონკრეტული გეგმა, როგორ აქციოთ ქუთაისი ასეთ ევროპულ სივრცეთ? უნდა მოგახსენოთ, მე თან მაქვს დოკუმენტი, რომელიც არის მშენებლობის გაცემის ნებართვა. ჩვენს ოპონენტებს მინდა ვაჩვენო, რომ გაიცა უკვე მშენებლობა უნივერსიტეტის ნებართვა უნივერსიტეტის მშენებლობის დაწყებაზე. უკვე გზა შეყავთ იქ და ოქტომბერში პირველი ნაწილი დაიწყება ამ მშენებლობის. ფონდი ქართულს დაფინანსებით მიმდინარეობს, მოგეხსენებათ 500 მილიონი ევროიანი ინვესტიცია, რომელიც საბოლოო ჯამში 60,000 სტუდენტზე არის გათვლილი და დიახ, ეს არის მასშტაბური პროექტი, რომელიც მოგცემს იმის საშუალებას, რომ პირველ რიგში მშენებლობის პროცესში დასაქმდეს მოსახლეობის ნაწილი, ხოლო მეორე რიგში უკვე დასაქმდეს იქ ჩვენი პროფესურა და ასევე ადმინისტრაციის თანამშრომლები, მოსახლეობა. ანუ რეალურად ეს იქნება ცენტრი არა მარტო საქართველოსი, არამედ მთლიანად სამხრეთ კავკასიის და ეს იქნება ზუსტად კულტურული კერა ქუთაისისათვის. და ამასთან ერთად ჩვენი ქალაქი განვითარდება სწორედ ევროპული მიმართულებით. ჩვენ ვიზრუნებთ, როგორც ვთქვით, ტურიზმის განვითარებაზე ქალაქში და საინტერესო იქნება ეს ევროპელებისათვის ქუთაისი, როგორც გითხარით, ეს გახლავთ ისტორიულ კულტურული წარსულის მქონე ქალაქი და ძალიან ბევრი ძეგლები გვაქვს, რომელზეც უნდა ვიზრუნოთ და ვიხედოთ, რომ ტურისტებისათვის იყოს საინტერესო. ასევე მინდა ბატონ დავითს შევახსენო, რომ მე ვიცი, რომ ის ჭკვიანი კაცია და მახსოვრობაც არ ღალატობს და 5 წელი ქართული ოცნება თვითმმართველობაში არ არის ხელისუფლებაში. 2012-13 წლებში ყოველ წელს იღებდნენ პრემიებს და ანადგურებდნენ ქუთაისის ბიუჯეტზე, ეს ასახული არის და დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონ დავით გოგისვანიძეს უნდა დავუსვათ სწორედ შემდეგი კითხვა. ბატონ დავით. დიახ. თქვენ ამბობთ, რომ ქუთაისი საპარლამენტო დედაქალაქი უნდა გახდეს და დაიბრუნოს პოლიტიკური სტატუსი. რას გულისხმობთ პოლიტიკურ სტატუსის დაკარგვაში ან დაბრუნებაში? ასევე როგორ ფიქრობთ, რა მისცა რეალურად ქუთაისს პარლამენტის გადმოტანამ ქუთაისში თავის დროზე და თქვენ როგორ გააკეთებთ, როგორ დაუბრუნებთ ქუთაისის პოლიტიკურ სტატუსს, თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ანუ რეალურად ხელისუფლების მხრიდან და აი მათი ქართული ოცნების მომხრეების მხრიდან მუდამ გვესმის ზუსტად ეგ კითხვა, რომ რა მოუტანა ქუთაისის პარლამენტმა. 2012 წელს, როდესაც ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვა არჩევნებში, ამის შემდეგ ჯერ იყო და პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი ემუქრებოდა ქალაქს, რომ ქუთაისში პარლამენტი არ დარჩებოდა. შემდეგ სხვა პრემიერებმა იგივე კონტექსტით განაგრძენ თავიანთი მოღვაწეობა და მთლიანად, რა თქმა უნდა, უმრავლესობა საპარლამენტო არ ემხრობოდა იმ იდეას, რომ ქუთაისში პარლამენტი უნდა დარჩენილიყო. ამ პირობებში, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია მოიპოვო ვინმე ინვესტორი იმისათვის, რომ დედაქალაქის სტატუსი მქონე, ფაქტიურად საპარლამენტო სტატუსი ნიშნავს, რომ ქუთაისი ხდებოდა მეორე დედაქალაქი. ამ პირობებში, რა თქმა უნდა, ვერცერთ ინვესტორს ვერ დავითანხმებდით იმისათვის, რომ ქალაქში რაღაც ინვესტიცია განახორციელებია, თუ კი მთავრობა, რომელიც მართავდა საქართველოს და ეხლაც მართავს, დაჯინებით ითხოვდა ქუთაისიდან თბილისში პარლამენტის გადატანას. აქ, რა თქმა უნდა, რთული არის ოპონირება იმ კუთხით, რომ განხორციელებულიყო ეს იდეა. არ გადაეტანა თბილისში თუნდაც საკომიტეტო მუშაობა და მთლიანად განხორციელებულიყო და შემდეგი იდეა იყო კიდე მთავრობის ფუნქციონირება, იცით რომ მთავრობის სასახლეს აშენდა და დიდი მადლობა.
დიდი მადლობა. ბატონ გოგი წულაიას მიმართავ. ბატონ გოგი, თქვენთან დაახლოებით ისეთივე ხასიათის კითხვა გვაქვს, როგორც რამდენიმე კანდიდატს დავსვით. თქვენ აკრიტიკებთ რამდენიმე ისეთ ინსტიტუტს, რომელთა მოგვარებაც პრინციპში ქუთაისის მასშტაბებში რთულია. მაგალითად, ბანკების პოლიტიკას და იპოთეკით დაზარალებულთა უფლებებს იცავთ ქუთაისისთვის. როგორ შეძლებთ ქუთაისის მერის პოზიციიდან ამ პრობლემების, თუნდაც ქუთაისელი იპოთეკით დაზარალებულთა უფლებების დაცვას, როცა ეს პრობლემები ასევე ეროვნული მასშტაბის პოლიტიკის ცვლილების საკითხია რეალურად? კი ბატონო. ესე იგი, სალამებას დავიწყებდით. წმინდა ლუკას დასახლებაში ნაგვისურნებს ითხოვენ, ბატონო მერობის კანდიდატო. ნაგვისურნებს ითხოვენ წმინდა ლუკას დასახლებაში. რა პრობლემაა? არა, რა პრობლემაა? იქნება დადგან და არხის გაწმენდა უნდა 20000 სკოლას და ბრიფინგი აკეთეთ ბატონო გოგი გელოდებია. თუ დანაჯერებს მე ჩამოვთვლი, მე მინდა ერთი რამე ვთქვა. ან თუნდაც გვაქვს ასეთ სიტუაცია, რომელიც არ შეიცვალა 2012 წლის შემდეგ ყველა არჩევნები მიდის ამ ფონზე. მიდის ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობის სულა. თუ დღეს ქუთაისელი ამომრჩევლები არ იქნებიან ფხიზლად, არ იქნებიან აქტიურად. მივიღებთ იგივე სიტუაციას, აგერახა თქვენ, აგერახა ქუთაისი, მეორე ტური გაიმართება, მეორე ტურში იქნება ნაციონალური მოძრაობა და გარანტირებულად გავლიან ქართული ოცნება. გვინდა ეს არ მოხდეს? მე გოგი წულაია ზათავარ ვიბრძოლო აი ამის დასამარცხებლად, ყველას თქო მომწადეთ მომწეთყვა. ახლა მეორე, რა იქნება მერობის შემთხვევაში? იქნება ფონდი, რომელიც შეისყიდის ყველა იპოთეკით დაზარალებულ ბინებს და შემდეგ დაბალ პროცენტიანად მიცემს ამ დაზარალებულებს, რათა გამოისყიდონ ისინი ძელი ვადაში. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება დენი, გაზი და წყალი მერიასთან შოუთახურად არ შეწყვეტა. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ამის გარანტიები გასაგებია. დიდი მადლობა ბატონ გრიგოლ ვაშაძეს. კითხვა, ბატონ გრიგოლ, თქვენ კარიერული დიპლომატი ბრძანდებით და პრინციპში ადგილობრივ თვითმმართველობაში მუშაობის არავითარი გამოცდილება არ გაქვთ. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეძლებთ გავუმკლავდეთ ამ ძალიან სერიოზულ და თქვენთვის აბსოლუტურად უცხო გამოწვევას, იმ შემთხვევაშიც კი თუ ქუთაისელი ამორჩეველი მხარს დაგიჭერთ და თქვენ გახდებით ქუთაისის მერი. დიდი მადლობა შეკითხვისთვის, მაგრამ უმორჩილესი თხოვნა მაქვს. შემდეგ როცა დებატებს დანიშნავთ, მოამბეს ამინდის პროგნოზი კითხეთ ხოლმე რა, იმიტომ რომ აქ უკვე ყოფნა შეუძლებელი არის აბსოლუტურად. გავშეშთით. აი ჩვენ სამნი განსაკუთრებით. რაც შეეხება გამოცდილებას, ხელისუფლებაში ვარ. 5 წელი თუ გახსოვთ, მინისტრი ვიყავი. და მთავრობის კაბინეტზე განიხილება როგორც რეგიონების საკითხები, ისე ცენტრალური მთავრობის საკითხები, ამიტომ გამოცდილება საკვარიზე მეტი მაქვს. ბაგრატზე მინდოდა ერთი სიტყვა მეთქვა. აბსოლუტური სიმართლე არის იუნესკოს სიიდან ბაგრატი ამოიღეს, მაგრამ 6 თუ 6 ზუსტად 5 იყოს, 5 ნამდვილად აქვს მიღებული რესტავრატორების და არქიტექტორების საერთაშორისო ორგანიზაციებისგან უნიკალური პროექტის განხორციელების. ეხლა შეიძლება ვიღაცას მოსწონდეს, ვიღაცას არა, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. და ის ჩვენ აქ შეგვიძლია დილამდე ვიდაოთ, ყველამ თავისი სიმართლე ამტკიცოს, მაგრამ ერთ სიმართლე არის ერთი. ქუთაის სასწრაფო ჭირდება, რაც შეიძლება ბევრი ფინანსები. ამ ფინანსების მოზიდვა შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც ჩვენ ინვესტორს შევუქმნით ნორმალურ პირობებს. ინვესტორი არ მოვა, სანამ ჩვენ არ დავიწყებთ ინვესტირებას. ამიტომ ბიუროკრატიის კატეგორიული მკაცრი შემცირება გამოთავისუფლებული თანხების ქალაქისთვის და ქალაქის მაცხოვრებელისთვის გადამისამართება. და რაც მთავარი არის, საერთაშორისო ინსტიტუციებთან, ფინანსურთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან და რეგიონალური განვითარების ფონდებთან სასწრაფოდ მუშაობა. ეს არის რაც ამ ქალაქს გადააჭერა. დიდი მადლობა და ჩვენ მოვისმინეთ კანდიდატების მოსაზრებები და პასუხები ინდივიდუალურ კითხვებზე და ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი საერთო კითხვა, ამჯერად საერთო კითხვა ყველა კანდიდატთან. რას თვლით ქუთაისის ყველაზე მწვავე პრობლემად, თავარ გამოწვევად და რომელი პრობლემის მოგვარებით დაიწყებთ თქვენს მუშაობას თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი? ბატონ სამსონ გუგავა გასცემს პირველი პასუხს ქუთაისელ ამომრჩეველს ამ კითხვაზე. ყველაზე დიდი გამოწვევა ამ ქალაქის ეს არის და არა მარტო ამ ქალაქის, ეს საერთო საყოველთაო ქვეყნის პრობლემაა. ეს არის სიდუხჭირე, უმუშევრობა, ეს არის უპერსპექტივობა, ეს არის ჯანდაცვის
ღირსეული პროგრამების მიღება, ეს არის განათლების ხელშეუწმდომელობა, ანუ პრობლემების კომპლექსი არსებობს და ჩვენ ამ გარემოებიდან გამომდინარე ვიწოდებით და ვართ ერთ-ერთ მაჩანჩალა ქვეყნად მსოფლიოს საერთაშორისო ასპარეზზე, ამდენად უპირველესად ნებისმიერი ხელისუფალი, ეს იქნება ადგილობრივ დონეზე თუ ცენტრალურ დონეზე, უნდა იბრძოდეს და უნდა იღრწოდეს ზუსტადაც საზოგადოების ხალხის კეთილდღეობაზე. სახელმწიფო არის საზოგადოების და იმ დიდი სოციუმის გაერთიანება, რომელსაც ამ შემთხვევაში ჩვენ წარმოვადგენთ, ამდენად მთავარი საზრუნავი უნდა იყოს საზოგადოება, მთავარი საზრუნავი უნდა იყოს ხალხი და ნებისმიერი გადაწყვეტილება უნდა იყოს სახალხო და არა ოლიგარქი. ბატონ ალუდა გოგლიჩიძეს მიმართავ იგივე კითხვით, რა ვსვით მთავარ პრობლემად? დიდი მადლობა. ყველაზე დიდი პრობლემა, რა თქმა უნდა, პრობლემები ძალიან ფართო სპექტრის არის. ფაქტობრივად 25 წლის დამოუკიდებლობის შემდეგ ჩვენ ისევ იმ ადგილს ვყევით, სადაც იყო წლების წინ და ამ 25 წლის წინ ისევ პირველ კლასში ვართ, ვერ ვითარდებით, ამას აქვს ძალიან ბევრი ობიექტური მიზეზი. სურათი, რაც გვაქვს დღეს ქუთაისში, არის უნდა ვეძებოთ მისი მიზეზები. ზოგადად, რაც არის გამოხატული პრობლემა, ეს არის უიმედობა, ნიჰილიზმი და ადამიანები დღესაც კი, ასე ვთქვათ, ემიგრაციაზე ფიქრობენ. დღეს მე გახდით ერთ-ერთ ახალგაზრდა ოჯახში ძალიან ნიჭიერი და წარმატებული ადამიანები არიან, მაგრამ ისინი ვერ პოულობენ თავის რეალიზებას ამ ქალაქში და ემზადებიან, რომ როგორმე ეს ქვეყანა დატოვონ. ამას უნდა ძალიან გააზრებული, დათვლილი, მეცნიერულად დასაფუძვლებული რეფორმები ყველა მიმართულებით, წინააღმდეგ შემთხვევაში ეს პროცესი იქნება შეუქცევადი. კოსმეტიკური ცვლილებებით არაფერი არ გამოვა და დიდი მადლობა. გეკნებათ კიდევ წუთი დაასრულოთ. ბატონ გიორგი გოგელაშვილს მინდა დავსვა იგივე კითხვა. რომელი პრობლემით დაიწყებთ თქვენს მუშაობას, თუ თქვენ გახდებით მერი? თუ შეიძლება დავაზუსტებ, რომ ერთ პრობლემაზეა საუბარი, რომელთაც დაიწყებთ მუშაობას. მე მოგახსენებთ, რომ ქუთაისში პრობლემათა მთელი კასკადი არის ჩამონათვალის. განსაკუთრებულად ამ ბოლო პერიოდში აღსანიშნავია ის სოციალური პრობლემები, რომელიც ქუთაისელებს აწუხებს და იმის შედეგი არის ზუსტად ის მაჩვენებელი ქუთაისის მოსახლეობის კლება და მიგრაცია, რაც თქვენ გადაცემის დასაწყისში აჩვენეთ. ქუთაისში ყველაზე მთავარი პრობლემა ეს არის, რა თქმა უნდა, იგივე და ისევ უმუშევრობა, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით არის ყველაზე დიდი პრობლემა, მაგრამ განსაკუთრებით ეს ბოლო პერიოდში ქუთაისისათვის იჩინა თავი. თუ კი ეს ასე გაგრძელდა, მერწმუნეთ, რომ ის ციფრი, რომელიც თქვენ აჩვენეთ 157,000 კიდევ ჩამოვა ქვედანიშნულზე და ჩვენ კატასტროფის წინაშე დავდგებით ქალაქში. შეიძლება დავდგეთ ძალიან ცუდი შედეგების გარეშე, ასე რომ კონკრეტულად ამ საკითხის მოგვარება, რაც კითხვას თქვენ დასვით, ერთი ლოკალური პრობლემით მოგვარებით არ მოგვარდება. ესაა კომპლექსურად მოსაგვარებელი საკითხი, რომელიც ცენტრალურ ხელისუფლებასთან მუშაობის შედეგად უნდა მოგვარდეს ქუთაისისათვის. დიდი მადლობა, ბატონ ზვიად ბაღდავაძეს მიმართავ. თქვენ რომელი პრობლემით დაიწყებთ მუშაობას, ბატონ ზვიად? კი ბატონო. მე მიმაჩნია, რომ პრობლემა არ არის, რა დგას შენს წინ. პრობლემა არის, რა დგას შენს გვერდით. ამიტომ კიდევ და კიდევ ვიმეორებ, რომ სისტემა არის შესაძლებელი, რითიც მიუდგებით ჩვენ ამ პრობლემას. ძალიან ბევრი პრობლემაა, ყველამ ძალიან კარგად იცის აქ, მაგრამ თუ არ განვახორციელებთ თვითმმართველობის რეფორმა და აი ეს პრინციპები თუ არ შევცვალეთ მიდგომის, როგორც ახლა და ძალიან დიდი ხანია, 27 წელიწადია არსებობს ქალაქში და საქართველოში, ისე ვერანაირ პრობლემას ვერ მოვაგვარებთ. მე ვიცი ყველა პრობლემა აქ დავიბადე, გავიზარდე და აქ ვცხოვრობ და ყველაფერი ვიცი ქუთაისში რა ხდება და მერიაშიც მუშაობდი წლების მანძილზე. მაგრამ აი ამ მიდგომებით, აი ამ ბიუროკრატიული ბარიერებით, რაც არსებობს საერთოდ სამსახურების ერთმანეთთან კომუნიკაციაში, მოქალაქესა და ჩინოვნიკის კომუნიკაციასთან დაკავშირებით, აი ასე ჩვენ ვერაფერს ვერ მოვაგვარებთ. ეს ამას შევცვით პირველ რიგში ჩვენ. გასაგებია, დიდი მადლობა. ბატონ გიორგი ჭიღვარიას მიმართავ. რომელი პრობლემის მოგვარებით დაიწყებთ, რომელ პრობლემას მოაგვარებთ პირველ რიგში, თუ თქვენ გახდებით მერი? ჩვენი გადაცემის პირველი 3 კითხვიდან ნათლად გამოჩნდა, რომ ყველა გზა მიდიოდა გენერალური განვითარების გეგმასთან. ეს არის აუცილებელი, რითიც ჩვენ დავიწყებთ მუშაობას. პარალელურად ვიზრუნებთ საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაზე, ვიზრუნებთ წყლის რეაბილიტაციის პროექტის
მაქსიმალურ კონტროლზე თუ როგორ მიმდინარეობს იგი, რადგან მისი დასრულების ვადა გახლავთ 2018 წლის ზაფხულის დასაწყისი და ჩვენ უნდა გქონდეს ის კაც კონტროლზე, რომ ის ვადებში ჩაეტიოს, რაც აუცილებელია ჩვენი მოსახლეობისათვის, რომ გქონდეს მათ 24 საათიანი წყალი. ასევე სოციალური საცხოვრისების მიმართულებით გაკეთეთ ერთი სოციალური საცხოვრისი და მალე სულ რამდენიმე კვირაში შევა 320 ადამიანი უსახკარო სოციალურად დაუცველი ამ სოციალურ საცხოვრისში, მაგრამ ჩვენ კიდევ გვჭება მოქალაქეები, რომელთაც არა აქვთ სახკარი, ამიტომ ვიზრუნებთ იმაზე ეკონომიკის სამინისტროს ბალანსი არსებულ შენობებს გადმოვიტანთ ჩვენს პირად ქონებაზე და მიცეთ მოსახლეობას საშუალებას, რომ შევიდნენ იქ და იცხოვრონ დროებით საცხოვრებელში. დიდი მადლობა ბატონ დავით გოგისვანიძეს მიმართავ. ბატონ დავით, თქვენ რომელი პრობლემის მოგვარებით დაიწყებთ მუშაობას? ჩვენ ალბათ ჩვენი წინასაარჩევნო მთავარი დანაპირებით დავიწყებთ, იმიტომ რომ ქალაქში ძალიან ბევრია პრობლემები, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა არის სოციალურად დაუცველი ფენის გაუსაძლისი პირობები და პენსიონერების ძალიან მძიმე მდგომარეობაში ყოფნა. ბიუჯეტში დაახლოებით 8.400.000 ლარი სჭირდება ბიუჯეტიდან იმისათვის, რომ 35.000 პენსიონერს ქუთაისში მინიმუმ 20 ლარიანი დანამატი ყოველთვიური თვითმმართველობამ პენსიაზე გაუკეთოს. ჩვენ აუცილებლად მოვაგვარებთ აგრეთვე იმ პრობლემას, რომ ყველა იმ ოჯახს, ვისაც სოციალური დახმარება შეუწყდა და სიღარიბის ზღვარს მიღმა ოჯახები არიან, მათ დაენიშნებათ ადგილობრივი ბიუჯეტიდან კომპენსაცია მანამ, სანამ ისინი არ აღიდგენენ სოციალურ სტატუსს. დიდი მადლობა, ბატონ გოგი წულაიას მიმართავ. თქვენ რომელ პრობლემას მოაგვარეთ პირველ რიგში, ბატონ გოგი? პირველ რიგში მოსაგვარებელია ქალაქს არ გააჩნია რეალური თვითმმართველობა. ქალაქის ბალანსი არ არის რეალური ქონებები, რაც ქუთაისის ტერიტორიაზეა. ბიუჯეტიდან გადასახადები მთლიანად მიდის ცენტრში. პირველი, რაც იქნება, დაიწერება ეკონომიკის სამინისტროზე მოთხოვნა. დაუბრუნდეს ყველა ქონება, რაც კი ქუთაისის ტერიტორიაზეა. ქუთაისს დაუბრუნდეს ყველა მიწა, რაც კი ქუთაისია. ქუთაისის შემოგარენით, ქუთაისს აუცილებლად დავიწყებ ბრძოლას საკანონმდებლო ინიციატივით, რომ გადასახადების უმეტესობა უნდა წევოდეს ქუთაისში და არ უნდა მიდიოდეს თბილისში და მე არ უნდა პატრონობდე, რომ იქ ასფალტის დაგებავენ და თუ რაცა და რიგი მომეცი, ტრანსფერი მომეცი. ეს უნდა დამთავრდეს. ქუთაისს უნდა უგდეს ღირსება. ღირსება შენაგული, როდესაც ქუთაისის ბიუჯეტი 20-ჯერ ჩამოწევა თბილისისას, ბათუმისას და განსხვავება ქუთაისელი დასუფთავების მუშაკი 1000 ლარის ნაკლებს იღებს. ქუთაისის სტროფოს მუშაკი 1000 ლარის ნაკლებს. დიდი მადლობა. ბატონ გრიგოლ ვაშაძეს მიმართავ. გეკნებათ კიდევ წუთი ბატონ გოგი, გეკნებათ კიდევ წუთი მიმართოთ ქუთაისელ ამომრჩეველს ბატონ გრიგოლ ძალიან მალე დავასრულებ. ბატონ გოგი, თუ შეიძლება ბატონ გრიგოლ ძალიან მალე დავასრულეთ. ფაქტობრივად მხოლოდ ერთი ბლოკი დაგვრჩა, მე ბოდიშს გიხდით. ცხადია, ბოდიშს გიხდით ამინდისთვის, მაგრამ დარწმუნებული ვარ თუ თქვენ გახდებით ქუთაისის მერი, გაცილებით უფრო სერიოზული გამოწვევების გაძლებას მოგიწევს, ამიტომ მე რაღაც ეჭვი მაქვს, რომ ვერც ერთი ჩვენთაგანი ვეღარ მიაღწევს მაგამდე. ისე დღეში ვართ. ჩავთვალოთ დრო? თქვენ დიახ, რომელი პრობლემის მოგვარებით დაიწყებთ მუშაობას? უპირველეს ყოვლისა, ეს არის ქუთაისის მუნიციპალიტეტის ქუთაისის ქალაქ ქუთაისის საკუთრების ზუსტი რეესტრის შედგენა. მეორე, ბიუროკრატიის კატეგორიული სწრაფი შემცირება. 4274 ადამიანი არის შტატში დღეს. მერიაში და აეპიებში. აქედან ამას წინათ გადაიყვანეს 116 ადამიანი მეხანძრეების სხვაგან, ეს კიდე შემცირდა და 54 ადამიანი მძღოლები და დამლაგებლები არ აყავთ აყვანილი ნუსხაზე და ვერაფრით ვერ გავიგეთ კატეგორიულად. საკრებულოს წევრებსაც კი არ ეუბნებიან, რამდენი არის დროებითი მოვალეობის შემსრულებელი და დროებითი შრომით ხელშეკრულებაზე რამდენი არის. გამოთავისუფლებული თანხები, უპირველეს ყოვლისა ჯანდაცვა, განათლება, სოციალური დახმარება, ტრანსპორტი. ის რაც დღეს სჭირდება ადამიანებს, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი არის სიდუხჭირის ზღვარის ხმე. დიდი მადლობა, ბატონ გია ბახტაძეს მიმართავ იგივე კითხვით, რომელ პრობლემას მოაგვარებთ პირველ რიგში, ბატონ გია? არაფერზე საუბარს აზრი არ აქვს, თუ მე არა ვარ სულით პატრიოტი ადამიანი. და შენც ბატონო ამომრჩეველო, ახლა რომ გვიყურებ,
თქვენს თუ ასევე არ ფიქრობთ, არც თქვენ ყურებას ამ გადაწევისაც აზრი არ აქვს. იყო პატრიოტი ნიშნავს გიყვარდეს შენი ქვეყანა. თუ კი შენ ხალხზე არ ფიქრობ, ჩათვალე შენ არ გაქვს სახლი, შენ არ გაქვს ოჯახი, შენ არ გაქვს ფესვები. სახლი მყოდროება და კომფორტი არაა მხოლოდ და მხოლოდ. სახლია ვალდებულება ოჯახის წინაშე, ვალდებულება ყველა ოჯახის წევრის წინაშე. ადამიანი, რომელიც პატრიოტი არაა, მას სამშობლო არ გააჩნია. მოქალაქე, რომელსაც თავის თავს ფლის სოფლიო მოგალაძე, ის უსალკაროა. პატრიოტიზმი არაა ის გზნობა, რითაც შენ შეგიძლია სხვა ერთ შეურაცხყოფა მიაყენო, თუმცა წამოვიდეს სხვადასხვა გზნობები, ქსენოფობია, შოვინიზმი, ნაციზმი და მთელი რიგი პოლიტიკური ორგანიზაციები და მთელი რიგი არასამთავროებები ცდილობენ ამ გზნობით დაჩtildeონ, მაგრამ დამერწმუნეთ, გიყვარდეს შენი ხალხი, ეს იგივეა, გიყვარდეს ღმერთი შენი. ეს არის ერთი და იგივე და ამ გოგებით, ამ გზნობით უნდა შევხვდეთ ჩვენ ყველაფერს ამას. დიდი მადლობა, ფაქტობრივად დასრულდა ჩვენი დებატები. მე მესმის თითოეული თქვენგანის მდგომარეობა, მაგრამ იმედი აქვს ჯერათ, რომ მეც როგორც პირველი არხის მეც იგივე მდგომარეობაში ვარ და მე ვფიქრობ, სხვათა შორის ცოტა რამდენადაც შესაძლებელია, ცოტა ხალისი რომ შევიტანოთ ჩვენს მდგომარეობაში, ვინც ქუთაისის ქარს ვერ გაუძლებს, ალბათ ქუთაისის მართვასაც ვერ შეძლებს. ბატონ ალუდას მინდა მიმართო, ბატონ ალუდა, პირველი არხის საშუალებას გაძლევთ ბოლო ნაწილში, მიმართოთ ამორჩეველს ბოლო სიტყვით, შემაჯამებელი სიტყვით და უთხრათ, რატომ უნდა აგირჩიოთ, რატომ უნდა გახდეთ ქუთაისის მერი, რატომ თვლით, რომ სწორედ თქვენ შეძლებთ ქუთაისის მართვას ყველაზე კარგად. მე ვიქნები ძალიან გულწრფელი და ვიტყვი, რომ მე ქუთაისის მერობა არ მაინტერესებს იმისაც, რომ ვაკეთო ფული, ჩავერთო ტენდერებში არაჯანსაღად. ჩემი ინტერესი არის, რომ ეს ქალაქი გახდეს უკეთესი, ქართული პოლიტიკა გაჯანსაღდეს და ზოგადად სწორი მიმართულებით წავიდეთ. ჩვენ უნდა ვთქვათ, ჩამორჩენილი უვარგის მართვის სისტემაზე და მე ვფიქრობ, რომ შენების მოძრაობას აქვს ყველანაირი პოტენციალი ამის ცოდნაც, გამოცდილებას და რაც თავარია პოლიტიკური ნება. ორი მაღალ თანამდებობაზე მუშაობის დროს მე ძალიან კარგად დავწმუნდი, რომ თუ არ არის პოლიტიკური ნება, არ არის არაფერი და რაც თავარია, იმიტომ უნდა დამეჭიროს ხარი, რომ პროფესიონალების მოხმობის პროცესში ვარ მე. დაწყებული კამპანიიდან დღესაც ვაგრძელებ და ხვალაც გავაგრძელებ ამ პროცესს. თუ ჩვენ არ მოვიხოთ პროფესიონალებს, ძალიან საინტერესოა როგორ ვაპირებთ რაიმე შეცვლას. ამიტომ პოზიტიური ცვლილებები ეს არის ჩვენი მმართველობის სტილი. დიდი მადლობა, ბატონ გიორგი გოგელაშვილი მიმართავს შემდეგი ამორჩეველს. მე ვიტყვი, რომ ჩვენ საერთოდ ქრისტიან-დემოკრატები ეს არის ცენტრისტული მიმართულების, რომლებსაც გსურს ევროპული ქალაქის შენება ყოველთვის, ჩვენ ამისკენ ვიქცებით მოწოდებული. მე კარგად ვიცი ამ ქალაქის პრობლემები, ცხოვრობ ამ ქალაქის პრობლემებით და მე მიმართავ თითოეულ ამომრჩეველს. ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში, ადგილობრივ თვითმმართველობაში არ მოხდება ადამიანების შერჩევა პარტიული ნიშნით, აქ მოხდება მხოლოდ და მხოლოდ კვალიფიკაციით განსაზღვრა, თუ ვინ რომელ ადგილზე უნდა იყოს, ეს იქნება კვალიფიციური კადრები. ასევე ჩვენ არ გვირდებით არც სავადმყოფოს და არც საწარმოს. ჩვენ გვირდებით დაუზოგავ თავდადებულ მუშაობას ქალაქისათვის და ყველა იმ გამოწვევებზე დავდგეთ ერთად, ვაშენოთ ერთად მომავალი ქუთაისი. ესაა ჩვენი დევიზი, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ჩვენს ამომრჩეველს. დიდი მადლობა. ბატონ ზვიად ბაღდავაძეს შეუძლია მიმართოს ქუთაისელ ამომრჩეველს. დიდი მადლობა ლევანდელი საღამოსთვის თქვენ. ჩემ ამომრჩეველს მიმართავ და ვეტყოდი, რომ ყველამ ძალიან დიდი ხანია ჩვენ საქართველოში გვიწევს არჩევანის გაკეთება ცუცსა და უარეს შორის. ძალიან დიდი ხანია, როგორც ამობენ, სიკვდისა და სიღარიბეს შორის ამ ბოლო დროს და ორი დიდი პარტიის შუაში ვართ ასეთი ადამიანები, რომელსაც განსხვავებული ხედვა გვაქვს. გვინდა რომ მხოლოდ საქმე ვაკეთოთ და ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა ადამიანი რომელ პარტიაში იყო, სად მუშაობდა და რას აკეთებდა, მთავარია როგორ აკეთებდა და მთავარი არის როგორი პროფესიონალი და კვალიფიციურია. ამისათვის ჩვენ ვაცხადებთ, რომ ყველასთვის იქნება ადგილი ახალ საქართველოში, ყველას შეეძლება დასაქმება თავისი კვალიფიკაციის, თავისი ნიჭის და შრომის და ენერგიულობის წყალობით და დაგვიჭირონ მხარი, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ, აუცილებლად დადგება ახალი საქართველო ხელისუფლებაში და ახალი ხელისუფლება ახალ საქართველოში. დიდი მადლობა. ბატონ გიორგი ჭიღვარიას შეუძლია მიმართოს ქუთაისელ ამომრჩეველს. მე გახლავართ გიორგი ჭიღვარია, რომელიც დავიბადი ამ ქალაქში. მე მტკივა ეს ქალაქი, ჩემი შვილები აქ არიან დაბადებულები, ჩემი მეუღლეც და მაქვს ერთი ინტერესი, რომ ჩვენი ქალაქი გახდეს მომავლის ქალაქი, გახდეს ევროპული ტიპის ქალაქი, კონკურენტუნარიანი და ჩვენ ამას შევძლებთ. მე ჩემ გუნდთან ერთად მაქვს კონკრეტული გეგმა.
და ძლიერი ნება იმისა, რომ ის პრობლემები, რა პრობლემები ჩვენ გვაქვს, გაუსწორო თვალი და მოვაგვარო. ჩემს გუნდთან ერთად. დღეს ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო გახლავთ უალტერნატივო ძალა, რომელსაც შეუძლია ქვეყნის სწორი მიმართულებით წაყვანა. ეს ქართული ოცნების გამარჯვება დღეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენმა ერმა კიდევ ერთხელ თქვა ძალადობრივ რეჟიმზე უარი და გზა აირჩიათ ქვეყნის სწორი მიმართულების განვითარების, რადგან ჩვენ დღეს ქართული ოცნების გამარჯვება თითოეული მოქალაქის გამარჯვებაა. ჩვენ ერთად შევძლებთ, რომ ქუთაისი ვაქციოთ ძლიერ ქალაქად, ძლიერი თვითმმართველობა, ძლიერი საქართველო. დიდი მადლობა, ბატონ დავით გოგისმანიძეს შეუძლია მიმართოს ქუთაისელ ამომრჩევას. დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ ევროპული საქართველოს წარმომადგენელს იმიტომ უნდა მისცეს ქუთაისმა ხმა, რომ ჩვენი პროგრამა ძირითადად სოციალურ დაუცველ ფენაზე არის ორიენტირებული, პენსიონერებისათვის და სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის პროგრამებზე წინა ნაწილში ვისაუბრე. გვაქვს კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, ყველა სკოლამდელი ასაკ ბავშვს ოჯახს გადავცემთ 1000 ლარიან ვაუჩერს, ეს დამატებით ხარჯებს ბიუჯეტში არ გამოიწვევს. ამ ვაუჩერით კონკრეტული ოჯახი თავის ბავშვს მიიყვას მისთვის სასურველ ბაღში, სკოლამდელ დაწესებულებაში, რაც რა თქმა უნდა გაუმჯობესებს პირობებს, როგორც ბავშვის აღზრდის პირობებს, ასე რა თქმა უნდა იმ ხალხსაც დამატებით პოლიტიკურ мотивაციიდან გაანთავისუფლებს, რომლებიც ახლა ინიშნებიან მერიის წარმომადგენლების მიერ და ისინი ღებულობენ ქართული ოცნების აქციებში მონაწილეობას, ეგრეთ წოდებული ძალადობა არის ახლა ამ წუთში ხელისუფლების. დიდი მადლობა ბატონ გოგიწულაიას შეუძლია მიმართოს ქუთაისელ ამომრჩევას. მინდა გავაკეთო განცხადება, რომ ზესტაფონში უკვე მიმდინარეობს ზეწოლა მაჟორიტარულ კანდიდატებზე და დღეს მოიხსნა ერთმა. მინდა გითხრათ, რომ ჩემ მაჟორიტარ დეპუტატსთან დღესაც უკვე განხორციელდა ზეწოლა და მან ეს მითხრა, ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს ერთ რამეს. ქართული ოცნება დღეს მისი მთავარი ამოცანა არის მეორე ტურში გავიდნენ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. ეს არის ზუსტად იმის მიანიშნებელი, რომ ჩემი მაჟორიტარების დაშინება და მათზე ზეწოლა მიანიშნებს ამას. მათი ამოცანა ერთად გავიდნენ, რამე თუ მაშინ ეკრება მხოლოდ გამარჯვების შანსი ქართულ ოცნებას. მე მოუწოდებ ქუთაისელ ამომრჩევს. კიდევ ერთხელ დავირაზმოთ როგორც 2012 წელს, კიდევ ერთხელ უთხრათ ამ ორ კოჰაბიტირებულ პოლიტიკურ ძალებს ვარი და მივცეთ ხმა ევროპულმა მამამიჯო ხო? და სადაშორის არ დავიწყებ იმის ფაქტო, მე დავიბადე ქუთაისში. ეს ისედაც იცით ქუთაისში. დიდი მადლობა ბატონ გრიგოლ ვაშაძეს შეუძლია მიმართოს, შეუძლია. დიახ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ჩვენ ამომრჩეველს მინდა უთხრა, რომ თუ მათ უნდათ ნორმალურ სახელმწიფოში ცხოვრება, უპირველეს ყოვლისა უნდა ისწავლონ იმ რისხან იარაღის გამოყენება, რომელსაც საარჩევნო ბიულეტენი ქვია. ძვირფასო მეგობრებო, თქვენ თუ ტელევიზორთან იჯდებით და არ აიღებთ იმ უფლებებს, რომელიც კანონმდებლობით და კონსტიტუციით გაქვთ მონიჭებული ხელში, ის მთავრობა, რომელიც თქვენ მოგეწონება, თითქმის არასოდეს არ გეყოლებათ. რაც შეება ხმის მიცემას, მობრძანდით არჩევნებზე, მიეცით თქვენ შვილებს ხმა და გახსოვდეთ, თუ ერთხელ გაუხსნელი პარაშუტის მეორეჯერ შემოწმება მოგინდებათ, ამისთვის ქართული ოცნება არის. თუ გინდათ, რომ ქვეყანამ და ქალაქმა გააკეთონ ხარისხობრივი ნახტომი განვითარებაში, ისე როგორც მან გააკეთა 2003-დან 2012 წლამდე, მაშინ განახლებული ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თქვენ გაკარგულებაშია. დიდი მადლობა ბატონ გია ბახტაძეს შეუძლია მიმართოს ქუთაისელ ამომრჩევას. მე მიმართავ ამომრჩეველს. დაძლიოს თავმოწყვილების საქმე სწრაფა. თვალი გაუსწოროს ისწოროს. ნუ იქნება მხოლოდ ერთი კაცის იმედზე იყოს საკუთარი თავის იმედზე და პატივიცეს საკუთარ ხმას და ხარი დაუჭიროს ღირსეულ კანდიდატს. დაძლიოს ყოველი მთავრობისადმი გაუგებარი ტოლვა და მთავრობის შიში და რაც თავარია იყავით აქტიურები ხალხო არა მხოლოდ არჩევნებში, არამედ ყოველდღიურ ცხოვრებაში, რამე თუ ის პრობლემები, რაც გააჩნია ჩვენ ქვეყანას და თუნდაც ქუთაისს არა მხოლოდ ერთი და ორი კაცის გადასაწყვეტი, ესაა ერის საქმე. არ დაუჯეროთ იმ ხალხს, რომლებიც გამოდიან ტყელტყელი გაუგებარი ბიუროკრატიული ნეოლოგიზმებით და მოდური ბარბარიზმებით. და მოусმინეთ იმ ხალხს, რომლებიც გელაპარაკებიან წრფელი გულით, გელაპარაკებიან აუცილებლად იმ პრობლემებიდან გამომდინარე, რაც აწუხებს საქართველოს, რაც აწუხებს ქართველებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველებს იმის გარჩევა და იმის უნარი
დღემდე აქვს რომ მიხდეს ვინ არის მხოლოდ მოთამაშე ამ პოლიტიკური ავალწენაზე და ვინ არის დიდი მადლობა ბატონ სამსონ გუგავას შეუძლია მიმართოს ქუთაისელ ამომრჩეველს უპირველეს ყოვლისა ამომრჩეველმა კარგად უნდა გაიაზროს რომ რასთან გვაქვს საქმე თვითმმართველობის არჩევნები ეს არ არის იმ მასშტაბის არჩევნების საიდანაც საერთო ხელისუფლების შეცვლა იქნება შესაძლებელი მაგრამ ჩვენ პირველი ნაბიჯები უნდა გადავდგათ და დავიწყოთ ოლიგარქიული მმართველობის ნგრევა ოლიგარქიული მმართველობისა რომელმაც მოიტანა ყველაზე დიდი გაჭირვება ალბათ ბოლო 25 წლიან პერიოდში ამ ქვეყანაში თუ რაიმე შეიძლება იყოს გაჭირვება ყველა ერთად დაარტყდა ქართულ საზოგადოებას ზუსტადაც რომ უნდა დავიწყოთ ბრძოლა იმ გულქვა ბანკირების წინააღმდეგ რომლებმაც სრული ხელისუფლება აიღო ქვეყანაში და წურბელებივით აზიან თითოეულ ჩვენთაგანს ზუსტადაც რომ ეს უნდა გახდეს ღირსების ბრძოლა ზუსტადაც რომ ჩვენ არ უნდა შევარჩინოთ ის ყალბი დაპირებები რომელიც დღემდე გაიცა უხვად და არ შესრულებულა არც ერთი ზუსტადაც რომ ჩვენ ლეიბორისტული პარტია მზად ვართ ავიღოთ ხელისუფლება და გავიდეთ ფონდ ხალხთან ერთად დიდი მადლობა ჩვენ მოვისმინეთ ყველა კანდიდატის მიმართვა ქუთაისელი ამომრჩევლისადმი და ამით ჩვენი დღევანდელი დებატებიც დასრულდა მინდა დიდი მადლობა გადაუხადო თითოეულ მონაწილეს განსაკუთრებული მადლობა იმისთვის რომ ნამდვილად გაუძლეს მათ ქუთაისის ქარს ეს თითქმის 2 საათის განმავლობაში იმედი მაქვს რომ ქუთაისელმა ამომრჩეველმა მიიღო მისთვის საჭირო და სასარგებლო ინფორმაცია კანდიდატების ხედვების და იდეების შესახებ პირველი არხი კი განაგრძობს აგრძელებს წინასაარჩევნო დებატების ციკლს საქართველოს თვითმმართველი ქალაქებიდან და სამხარეო ცენტრებიდან და ორშაბათს 2 ოქტომბერს ჩვენ უკვე ამბროლაურში ვიქნებით და შემოგთავაზებთ დებატებს ამბროლაურის მერობის კანდიდატებს შორის დროებით გემშვიდობებით თვითმმართველობა 2017 ჩვენ მოვდივართ თქვენთან ორშაბათს 21 საათზე ამომრჩეველს პასუხობენ ამბროლაურის მერობის კანდიდატები ყოფილი თეატრის შენობა, ქარის გაკეთებული რესტორანი, თუ ის აღდგება და ძველ თავისი ერცახეს დაიბრუნებს, რაიონს ექნება თეატრი. ეხლა სოფლის ცხოვრებებს რომ თავიანთი მეურნეობა შექმნან და განავითარონ. ახალგაზრდებისთვის რაიმე გასართობი რომ იყოს, ან კინო, ბავშვებისთვის გასათაბადების ხის ცენტრი. სოფელში რო გაჩერდე ელემენტარულად ხო, ინტერნეტი რაღაც საშუალება რო იყოს. ტრანსპორტი, იმიტომ რომ ეს ავტობუსები უკვე ძალიან დიდი ხნის არის და მწყობრიდან არის გამოსული. გზები. მისავალში ეს 5 კილომეტრი რო გზები არის გლახა. სოფლებში ბოლომდე არ დგას ნაგვის გადასაყრელი ურნები. არაფერი არ არსებობს არც ახალგაზრდობისთვის, არც ხანში შესული ადამიანებისთვის, არავით არის სამსახური, არავით არის პერსპექტივა არის და დაცლილია თითქმის მთელი ამბროლაური. პირდაპირ ეთერი ამბროლაურიდან